წუთი შესრულდა, რაც იმას ნიშნავს, რომ იმედზე იმედის დღე იწყება. მე ეკავა ამირეჯიბი, გამარჯობა. მე ნანიკო არხაზარაძე. მე ნიკოლოზ სულუკიძე გახლავართ და მოდით ახლა ერთად ვნახოთ რა იქნება დღევანდელი იმედის დღეში. შევამჩნევ ისეთი კომენტარები და ფრაზები, რომ ვიფიქრე ნეტა ახლა ჩემაშუმა ეს არ შეამჩნიოს და უბრალოდ არ ჩაშხამდეს დაბადების დღე. რა ხდება ბავშვთა დაბადების დღისა და გასართობ ცენტრებში? სახიფათო გარემო და ხმამაღალი მუსიკა, რომელიც ბავშვების სმენასა და ჯანმრთელობას აზიანებს. თოკინა ჩამოვიდა ბავშვი არის 3 მეტრზე იყო თოკი გაჭიმული, მეტლახზე დაეცა პირდაპირ ზურგით. არაპროფესიონალი ანიმატორების დამამცირებელი მიმართვები და ასაკის შეუსაბამო თამაშები. რატომ არ არის დაცული უსაფრთხოების ნორმები ბავშვთა ცენტრებში? რატომ უნდათ ბავშვებს გახდნენ იუთუბერები? რომ ვიყოთ ცნობილი და თან ეს ყველაფერი ძალიან სახალისოა. რა სახის ვიდეოები მოსწონთ მოზარდებს? სადაც აი ფიზიკაზეა საუბარი, თმების გაკეთებას და რაღაცებს უყურებ. აი რაღაცები ვაკეთებ. სულ მოძრაობაში რო არიან. და რა სირთულეებს აწყდებიან ვლოგერები? ცუდ კომენტარებს წერენ, ცუდ რაღაცებს, შეურაცხყოფას გაყენებენ. ჰობი, რომელიც სამსახურს გავს, რისკები და სიკეთეები, რომლის წინაშეც ჩვენი შვილები დგანან რუბრიკაში წესები მშობლებისთვის. ეს იყო ჩვენი გადაცემის მთავარი თემები. იმედის დღეში ასევე ნახავთ. სოფლიოში ყოველი მეხუთე ადამიანი ინფარქტის, ინსულტის და სიმსივნის რისკ ჯგუფს განეკუთვნება. განსხვავებული სადაზღვევო პროდუქტი PSP-სგან. რა არის კრიტიკული დაავადების დაზღვევის პროგრამა, რომელიც 3 ყველაზე მაღალი რისკის დაზღვევას ითვალისწინებს. პროსტატის კიბო, მისი მკურნალობის გზები და ოპერაციის შემდგომი რეაბილიტაცია. იმედის დღის სტუმარი იქნება უროლოგი გიორგი ხვადაგიანი. როგორია GVS-ის საინვესტიციო პოლიტიკა? ერთ-ერთი ყველაზე პირველი ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებელი კომპანია 20 მილიონი ლარის მოცულობის ფინანსური რესურსის გამოყოფას გეგმავს. დეტალებს გაიგებთ იმედის დღეში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს იმედის დღეა, თემა, რაზეც ახლა უნდა ვისაუბროთ, ალბათ ყველაზე მეტად მშობლებს შეეხება. ეკაჟერ არყავშვილი, ნიკოლოზ შენ ალბათ სამი დიშვილი, ამიტომ ამხრივ გამოცდილება მაქვს. ბავშვს რომ დაბადების დღე ცენტრში გადაუხადო, ალბათ ეს ტოლფასია იმისა, რომ ქორწილი გადაიხადო, ან უბრალოდ შენთვის კარგ რესტორანში დაბადების დღე გაიკეთო. ფასი ძალიან მაღალი და არაადეკვატური, არაშესაბამისი სერვისი, რასით მშობლები ვიხდით ფულს. თან თუ თქვათ შენი შვილი სესილიას მეგობარი სადღაც გადაიხდის, ავტომატურად შენ შვილსაც უნდა რომ იმ სივრცეში. ამიტომ ხშირად მშობლებს უწევთ სესხის აღება, რაღაცა კონკრეტული ნივთის გაყიდვა, რომ ბავშვს გადაუხადონ დაბადების დღე. ბავშვის მართლა და ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირ შემთხვევაში მე გული მწყდება ხოლმე კიდევაც რომ რაღაცა ის სტუმართმასპინძლობა რაღაცა რაც იყო ეს მე რაც მახსოვს ჩემ ბავშვობაში რომ სახლში მოდიოდნენ ეს იქარგება, მაგრამ იმასაც თავისი დადებითი აქვს და ამასაც თავისი უარყოფითი. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის სწორი სერვისი შევთავაზოთ იმ ბავშვებს, რომლებიც მიდიან იქ და ეს კიდე ანიმატორების ინსტიტუტით დაწყებული, კიდე კერძებით დამთავრებული, მე მგონი რაღაცა რეგულაციები უნდა არსებობდეს, რომ ჰიგიენაც გამოგრჩა ჩემო ნიკოლოზ, რაც ალბათ ყველაზე მთავარია. აუცილებლად აქ მნიშვნელოვანია ამ ადამიანების გადამზადება, იმიტომ რომ რაღაცა ფსიქოლოგიის გარკვეულ უნარებს უნდა ფლობდე და ასევე უნდა შეგეძლოს ბავშვთან მიდგომა მათ ენაზე საუბარი. მაგალითად, მე ვიცი რამდენიმე ანიმატორი, რომლებიც არაჩვეულებრივად მუშაობენ, იმიტომ რომ თეატრალური განათლება აქვთ მიღებული და თუმცა მათ უნდა იცოდნენ რა ასაკის ბავშვი როგორ მიუდგნენ ეს პრობლემა, იმიტომ რომ შესაძლებელია ერთ სივრცეში 2-3 წლის და 7-8 წლის ბავშვი ერთად შეიყვანო და იქ ისეთი არადეკვატური თამაში შესთავაზო, რომ 2 წლის ბავშვი უბრალოდ პანიკაში ჩავარდეს, ან 7 წლის ბავშვი ვერ მიხვდეს რას აკეთებს. თუმცა მე არ მინდა ხა ისე გამოგვივიდეს რომ ჩვენ ყველა ეს გასართობი ცენტრი ასე ვთქვათ ერთ ქვაბში მოვხარშოთ, არის რა თქმა უნდა პრობლემები როგორც ყველგან აქაც. მე მაგალითად სხვა გამოცდილება მაქვს ამ ხრივ და პირიქით მაშინ როდესაც თქვა ჩვენ გადაუხადეთ ჩემ შვილებს დაბადების დღე, თქვა ერთხელ არ მოგვეწონა, მაგრამ როდესაც გამოვცვალეთ, მე მახსოვს რომ ძალიან კმაყოფილები ვიყავით და მართლა ვიცი რამდენიმე ისეთი ანიმატორი, რომელიც დაბადებულია იმისთვის რომ ბავშვებთან იურთიერთოს და ეს ნამდვილად არის მათი ასე ვთქვათ რაღაცა განსაკუთრებული ნიჭი. ჩვენ მოკლედ დღეს გადავწყვეტ ფაქტია რომ ეს პრობლემაა, ფაქტია რომ რა თქმა უნდა როდესაც ბავშვს ვანდობთ ჩვენ ამ ადამიანებს და მათთან ერთად როგორც წესი 30 ბავშვს კიდევ დამატებით, იმიტომ როგორც წესი მთელი კლასი მიდის სკოლის მოსწავლის დაბადების დღეზე აუცილებელია უსაფრთხოება, აუცილებელია ვიცოდეთ ბევრი იმ ანიმატორებზე, იმ ადამიანებზე, ვინც მათი ხვდება იქ და საერთოდ რა სტანდარტებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა კრიტერიუმებს ბავშვთა გასართობი ცენტრი. აი თქვათ მომინდა ეხა გავხსნა და უცებ შემიძლია რომ ნებისმიერ ადგილას თქვათ გავხსნა ბავშვთა გასართობი ცენტრი. მოკლედ ეს ინფორმაცია, ყველა მნიშვნელოვანი დეტალი შეკრიბა დღეს ჩვენთვის ნუცა მამულაშვილმა, რომელიც უფრო დეტალურად გაგვარკვევს რა სიტუაციაა დღეს საქართველოში ბავშვთა გასართობ ცენტრებში. ნუცა, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხარ.
მოგესალმები. ეკა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში ბავშვთა გასართობი ცენტრების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ის არის, რომ მცირეწლოვნებისთვის განკუთვნილი დაწესებულების ხსნა ნებისმიერ პირს შეუძლია, რისთვისაც განსაკუთრებული მოთხოვნებისა და სტანდარტების დაცვა საჭირო არ არის. მსგავს დღესასწაულო ცენტრებს ხშირად ნახავთ ბავშვებისთვის შეუფერებელ გარემოში, სარდაფის ტიპის სივრცეში, სადაც უსაფრთხოების ნორმების სათანადოდ დაცვა თითქმის შეუძლებელია. ჩვენ სახანძრო უსაფრთხოების კვებისა თუ განიავების პრობლემებზე იმედის დღის ეთერით არაერთხელ გვისაუბრია, თუმცა ამ ყველაფერთან ერთად ბავშვებისთვის საფრთხის შემცველი შეიძლება მოძველებული და გაუმართავი ინვენტარიც გახდეს და ამას რამდენიმე დღის წინ მომხდარი ინციდენტიც ადასტურებს. თბილისის ერთ-ერთ სადღესასწაულო ცენტრში ბოიარდის ტიპის აქტივობისას თოკი ჩაწყდა, საიდანაც 8 წლის ბიჭი ჩამოვარდა. მას სერიოზული დაზიანებები არ მიუღია, თუმცა მსგავს სიტუაციაში შეიძლება ნებისმიერი ჩვენგანის შვილი აღმოჩნდეს. იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვთა გასართობი ცენტრები უკონტროლოა უსაფრთხო გარემოს შექმნა მხოლოდ მფლობელების კეთილნებაზეა დამოკიდებული და ხშირ შემთხვევაში რა წესების დაცვა აუცილებელი, მათ ამის შესახებ სათანადო ინფორმაცია საერთოდ არ აქვთ. ევროპის ქვეყნებში მსგავს ცენტრებს მთელი რიგი სტანდარტების დაცვა ევალებათ, აუცილებელია დაიცვალ ჰიგიენური და სანიტარული ნორმები, ჰქონდეთ სახანძრო უსაფრთხოება, ჰყავდეთ სამედიცინო პერსონალი და შეძლონ პირველადი დახმარების აღმოჩენა, ევალებათ რომ სამსახურში აიყვანონ კვალიფიციური კადრები, შემოწმდეს მათი კრიმინალური ისტორია და ბავშვებთან მუშაობის გამოცდილებას. მაგალითად ჩიკაგოში ამის შესახებ სპეციალური რეგლამენტიც არსებობს, რაც საბავშვო დაწესებულებების საქმიანობას არეგულირებს. ყოველ 2 წელიწადში ერთხელ მათ ლიცენზიის განახლება ევალებათ და დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში ჯარიმდებიან. მომხდარ ფაქტს, რომელიც თავში ვახსენე, სოციალურ ქსელში დიდი გამოხმაურება მოყვა მშობლების მხრიდან და ისინი ბავშვთა ცენტრებში არსებულ სხვადასხვა მნიშვნელოვან პრობლემებზე საუბრობენ და მინდა რომ ეს პრობლემები მოგიყვეთ ახლა. ინვენტარის და ასე ვთქვათ, ატრაქციონების უსაფრთხოება და კონტროლი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, უსაფრთხოება არის ყველაზე მთავარი, რადგან ხშირ შემთხვევაში ატრაქციონების, სასრიალოების, სხვადასხვა ტიპის საცოციბილიკები არის ძალიან მოძველებული და შესაძლოა ნებისმიერ დროს გამოვიდეს წყობრიდან, როგორც ეს მოხდა, ვთქვათ, აი ამ შემთხვევაში 8 წლის ბიჭი, როდესაც ჩამოვარდა. რაც შეეხება მეორეს, ეს არის კონკურენტული და არაადეკვატური თამაშები, რომელსაც ძალიან ხშირად მშობლები განიხილავენ ხოლმე სოციალურ ქსელში და ერთ-ერთმა მშობელმა კომენტარის სახით დაწერა, რომ ანიმატორმა ერთ-ერთ დაბადების დღეზე ბავშვებს სთხოვა, რომ მათ მშობლებისთვის ამოეცალათ საფულეები და მათთან მიეტანათ სწრაფად, ვინ მოასწრებდა, ასე ვთქვათ. ეს რა თქმა უნდა მსგავსი ტიპის თამაშები, არაგუნდური თამაშები ასევე არის ძალიან ხშირი შეჯიბრის ტიპის, როდესაც დამარცხებულის და გამარჯვებულის პოზიციებში აყენებენ ბავშვებს. ასევე ხშირია, ასე ვთქვათ, სპორტული შეჯიბრებები, რომლებიც მხოლოდ ბავშვების გადაღლაზე არის ორიენტირებული და ბავშვები ხშირად აღგზნებულები, დაღლილები ბრუნდებიან სახლში და ისინი ერთმანეთთან კომუნიკაციასაც ვერ ახერხებენ ხოლმე. რაც შეეხება კადრებს და ანიმატორებს, რომლებიც და სხვა პერსონალი, რომლებიც ბავშვებთან მუშაობენ, მათ ზირთად არანაირ გამოცდილებას არ სთხოვენ, ისინი უკვე უშუალოდ ცენტრშივე სწავლობენ იმას, თუ რა უნდა აკეთონ და როგორ უნდა იურთიერთონ ბავშვებთან. მათ არანაირი სამუშაო გამოცდილება არ სჭირდებათ, მთავარია მქონდეთ მსახიობის ნიჭი, როგორც ეს თავად ცენტრების მენეჯერებმა განგვიცხადეს, როდესაც ჩვენ სიუჟეტს ვიღებდით. თუმცა აუცილებელი და მნიშვნელოვანია, რომ თუ ვთქვათ, ბავშვებთან მუშაობის გამოცდილება არ ეკნებათ გადაამზადონ მაინც ან კონკრეტულმა არ ვიცი ცენტრმა თავის თავზე აიღოს ეს მათი გადამზადება, ტრენინგები ჩაატარონ მათთვის და ფსიქოლოგით შესაძლოა რომ იყოს ჩართული და ასე ვთქვათ ამ იმუშაოს იმაზე თუ როგორ უნდა მიმართონ, რა ლექსიკით უნდა მიმართონ ბავშვებს ანიმატორებმა და ზოგადად თამაშების ასე ვთქვათ შედგენის ტიპებზეც უნდა იმუშაონ, რა თქმა უნდა და სწორედ ეს არის ასევე მოძველებულ ინვენტარზე მინდა და გამემახვილებინა ყურადღება მშობლები აღნიშნავენ, რომ ძალიან ხშირია ბავშვთა გასართობ ცენტრებში შეხვდებით მაგალითად იატაკზე დაყრილ ფერად კუბებს, რომლებიც შეიძლება ასე ვთქვათ ნაწილი მოძვრეს და ბავშვის პირშიც აღმოჩნდეს ეს კუბის ნატეხი, იგივე დახეული ლეიბები, სასრიალოები, ბატუტები, რაც ასევე ძალიან სერიოზული პრობლემაა, ასევე გაცვეთილი ფორმები, რომლებიც გმირებს აცვიათ და როდესაც ვთქვათ ესეთ საქმიანობას ეწევი, ალბათ მნიშვნელოვანია რომ დაწესებულების მფლობელებმა ეს რაღაც პატარა მნიშვნელოვანი წესები გაითვალისწინონ და დაიცვან. ხშირია ასევე ასაკის
ბავშვებისთვის შეუფერებელი სიმღერები საერთოდ თითქმის ვერცერთ ცენტრში 80%-ში ვერ შეხვდებით საბავშვო თემატიკის სიმღერებს და ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ამის ძალიან ხმამაღლა ჩართვა, რაც ბავშვებს აზიანებს, აზარალებს ბავშვებს და სმენა შეიძლება დაუქვეითოს ფსიქიკაზეც უარყოფითად მოქმედებს და მსოფლიო ჯანდაცვის მონაცემებით არის 80 დეციბალი ზოგადად ნორმა დასაშვებით და ჩვენ აპლიკაციის მეშვეობით შევამოწმეთ სხვადასხვა ცენტრებში, როდესაც ვიყავით და ძირითადად 150-საც კი აღწევს ხოლმე ეს ხმაური, რაც რა თქმა უნდა საზიანოა ბავშვებისთვის და ეს ალბათ ძალიან მარტივად დასარეგულირებელია, რადგან უბრალოდ უნდა დაუწიონ ამ მუსიკას თუ ვთქვათ ხმის დამხშობებს არ დააყენებენ. ჩვენ ამ თემაზე მშობლების გამოვკითხეთ, ჩავწერეთ გასართობი ცენტრის მენეჯერებით და დეტალები უკვე შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ ერთად. იატეფლაძემ შვილი დაბადების დღეზე ერთ-ერთ გასართობ ცენტრში მიიყვანა. მაშინ, როდესაც ბავშვების გასართობად განკუთვნილ, ეგრეთ წოდებულ ზიპლაინის თოკზე 8 წლის ბიჭი მოსრიალებდა, თოკი სამაგრიდან ამოვარდა და ბავშვი დაახლოებით 2-3 მეტრის სიმაღლიდან პირდაპირ მეტლახზე ხერხემლით დაეცა. ბიჭს ჯანმრთელობისთვის საშიში დაზიანებები არ მიუღია, თუმცა ამ შემთხვევაში მას ნამდვილად გაუმართლა. ბოიარდის ტიპის აქტივობა იყო. რაღაც მომენტში გაწყდა თოკი და ბავშვი ჩამოვარდა მეტლახზე დაეცა პირდაპირ ზურგით. იმის გასარკვევად რა მიზეზით გაწყდა საბავშვო აქტივობისთვის განკუთვნილი თოკი, ჩვენ ამ გასართობ ცენტრში მივედით. თუმცა ადგილზე წარმომადგენლები არ დაგხვდნენ და მხოლოდ სატელეფონო კომენტარზე დაგვთანხმდნენ. ეს პროგრამა პირველად გავიდა. იყო ძალიან მშობლის მოთხოვნით. ეხლა რა თქმა უნდა მე არ გამიჭიმია თოკი, მე არ გამიმართია, თუმცა შემოწმებით მე შევამოწმე, რომ ანუ არაფერი არ ჭირს და ანუ მე ვისრიალე. რა შეიცვალა აი ამ შემთხვევის შემდეგ? რა თქმა უნდა, ის თოკი ჩამოვხსენით, ეხლა რომ გითხრათ, რომ ამ ამბის გამო ავწეხე რაღაცა ისტერიკა და გავყარე თანამშრომლები და სხვები ავიყვანე, ასე არ ყოფილა. გასართობ ცენტრში, სადაც შემთხვევა მოხდა, ადგილზე მისულებს მეტლახის იატაკის თავზე მოაჯირებს შორის კვანძით გაბმული საცოცი კიბეებიც დაგხვდა. თუმცა დირექტორის თქმით, მსგავსი აქტივობების დროს ქვემოთ რბილ ლეიბებს აწყობენ. ზიპლაინის შემთხვევაში კი ამის გაკეთება საჭიროდ არ ჩაუთვლიათ. იმ დროს, როდესაც ბავშვი ჩამოვარდა, თქვენ ქვემოთ რბილი საფარი არ გქონდათ, ხო? თოკი რომ ჩაწყდა, იმ დროს არ გქონდა. ერთ-ერთმა მშობელმა, რომელიც მომხდარს თავადაც შეესწრო, საბავშვო ცენტრებში არსებულ პრობლემებს Facebook ბლოგი მიუძღვნა და საკუთარი ცუდი გამოცდილებაც გაგვიზიარა. თავიდან ის ბიჭი ძალიან მომეწონა ანიმატორი, ახალგაზრდა, ძალიან მხიარული. ნელ-ნელა შევამჩნე უკვე ისეთი კომენტარები და ფრაზები, რაღაც დამუქრება შენ ახლა აი ესე თუ დადგები სამ თამაშს გამოტოვებ და უკან დადგები. ერთ-ერთი თამაშის დროს აი ძალიან მაგრა ჩამიკაკუნა თავშიო, რომ ადექი ახლა შენი ჯერია. დაიწყო ტირილი. წარეტილი დაიწყო და წამიყვანე საერთოდ აქედან აღარ მინდა დაბადების დღეზე. მაიკოს ბლოგს სოციალურ ქსელში სხვა მშობლების მხრიდან დიდი გამოხმაურება მოჰყვა. ისინი ბავშვთა გასართობ ცენტრებში მოძველებულ ინვენტართან და არაპროფესიონალ ანიმატორებთან ერთად სხვა მნიშვნელოვან პრობლემებზე საუბრობენ. ერთ-ერთ გასართობ ცენტრში ანიმატორი ეკითხება ბავშვებს, ხელები მაჩვენეთო, უირა სუფთა გქონიათო, აბა მოდით ეხლა დავისვაროთ ხელებიო და იატაკზე გასმევინა 100 ჯერ. ყურები მტკივა, იმ ხელახმაზე აქვთ ხოლმე ხმის გამაძლიერებლები. საშინელებაა ბავშვისთვის. ასეთ გართობას რა უთხარი, დასარეგულირებელია ნამდვილად. თამაშები არ არის ასაგზე მორგებული და რასაც ითხოვენ რომ ბავშვმა გააკეთოს, აუცილებლად უნდა შეასრულოს, თორემ ან უყურადღებოდ რჩება, ან ეთიშება თამაშს. არ მიყვარს დაბადების დღის ცენტრები, ჯერ ერთი ბავშვები ვერ ეკონტაქტებიან ერთმანეთს. ანიმატორის გარშემო არიან თავმოყრელი და ისე მთავრდება დაბადების დღე, იუბილარმა შეიძლება ვერც დააფიქსიროს ყველა სტუმარი. არა და ბავშვის დაბადების დღეზე მთავარი ბავშვების დაახლოება მგონია. იდეაში დაბადების დღის ცენტრები, ბავშვთა გასართობი ცენტრები ძალიან კარგია, მაგრამ არის ძალიან ბევრი დარღვევები. მოძველებული არის ინვენტარი, გახეული ბადეები, გაცვეთილი თოკები, რაც სერიოზულ საფრთხეს უქმნის ბავშვებს. პროგრამაც არის ისე გაკეთებული, რჩება შტაბეჭდება, რომ უბრალოდ ბავშვების გადაღლაზე და გადაქანცვაზე არის მხოლოდ ორიენტირებული. მშობლები წერდნენ კომენტარებში, რომ არის ესეთი დამამცირებელი და არაადეკვატური მიმართვები ბავშვებს უკანა, პუტკუნა და აი ლობიო და რაღაცა ესეთი რაღაცეები, რაც შეიძლება ანიმატორს გონია, რომ სახალისოა და ხუმრობა არის, მაგრამ ბავშვს შეიძლება სერიოზული ტრავმა მიაყენოთ ამით. ვის უნდა ბოლო გამარჯვება? გვინდა ბავშვებო, ყველამ სწრაფად უნდა ვირბინოთ, კუნთები მაჩვენეთ.
ექიმები ამბობენ, რომ ხანგრძლივად ჩართულმა ხმამაღალმა მუსიკამ, რომელიც 80 დეციბელს აჭარბებს, შესაძლოა ნეირონების კვდომა გამოიწვიოს და ბავშვს სმენა დაუქვეითოს. სოფლიო ჯანდაცვა შეთანხმდა, როგორც ამერიკის, ისევე ევროპის მთლიანი კომისია შეიქმნა დასაშვები არის 85 დეციბელი, მაგრამ როგორც კი გაიზრდება ის გადავა 90 და 100 დეციბელზე, 7-8 საათში გვაძლევს სერიოზულ პრობლემას სმენასთან დაკავშირებით. შესაძლებელია დარჩეს არა მარტო სმენის დაქვეითება, არამედ დატოვოს ყურში ხმაური, რომელიც ასევე ამასთან ბრძოლა ძალიან რთულია. რამდენი უნდა იყოს მუსიკის მაქსიმალური ზღვარი გასართობ ცენტრში? რა უნარები უნდა ჰქონდეთ ანიმატორებს? დასაშვებია თუ არა მეტლახის იატაკი მსგავს დაწესებულებაში და რამდენად უსაფრთხოა არსებული რეკვიზიტები, რომელსაც ყოველდღიურად ასობით მცირეწლოვანი იყენებს. ამის შესახებ საქართველოში არანაირი კანონი ან სტანდარტი არ არსებობს და შესაბამისად არც ერთი უწყება აკონტროლებს. როდესაც გადაწყვეტა ცენტრის გახსნა, ამ შემთხვევაში არცად არ წაგვიდგენია არანაირი დოკუმენტაცია, ეს ყველაფერი ჩვენ თავად დავარეგულირეთ. არც რომელიმე ორგანო მოსულა, არც არავის გაუკონტროლებია ეს ყველაფერი გახსნის დღიდან დღემდე. ესე კონკრეტულად რომ რომელიმე რაღაც უწყება ამას რეგულაციას ახდენს და არის რაღაც დადგენილი შიდა განაწესი, რომ აი ამას თუ ნაკმაყოფილებდე, რაღაც ესეთი რამ არ ხდება. დეციბელი ზღვარი არის საკუთარი ყური. რა მაგარია და რა ცუდი, ამას ვერავინ ვერ გააკონტროლებს, ეს არის ყველაფერი მომხმარებელზე. ევროპის ქვეყნებში ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრების საქმიანობა კანონით რეგულირდება, რაც სახანძრო უსაფრთხოების, კვებისა და ჰიგიენის ნორმების დაცვასთან ერთად რბილი ზედაპირის აუცილებლობას, აღჭურვილობის კონტროლსა და ხმის რეგულაციასაც ითვალისწინებს. თუმცა საქართველოში ბავშვთა ცენტრებში არსებული უსაფრთხო გარემო მხოლოდ მფლობელების კეთილსინდისიერების იმედად რჩება. მართლა ძალიან სერიოზული პრობლემაა. დიდი მადლობა უნდა ვუთხრათ ნუცას ესეთ საინტერესო სიუჟეტისთვის, თუმცა არ უნდა დავივიწყოთ იმ ადამიანების პროფესიონალიზმი, რომლებიც ამ სფეროშიც მუშაობენ და მე ვიცი რამდენიმე ჩემი ნაცნობი სტუდენტი ან ჩემ დროს რომლებიც სწავლობდნენ, რომელიც მართლა დიდი პროფესიონალიზმით უდგებიან ანიმაციის პროფესიას და მართლა ძალიან საინტერესოა მათთან ერთად ბავშვების მიერ. ზოგადად პრობლემა მასშტაბურია. უსაფრთხოებაზე ჩვენ პირველად გავაკეთეთ ამ თემაზე გადაცემა და მაყურებელს დიდი მადლობა, რომელიც გუშინდელი დღიდან აქტიურობს და თითქმის ყველა გულისხმებას გამოხატავს, რომ როგორც ჩანს ჩვენ ბავშვებზე არ ვფიქრობ დაუცველი ელექტროსადენები, გაუმართავი ინფრასტრუქტურა, ასე შემდეგ წერს ნატია ბერძენიშვილი, რომელიც ფიქრობს, რომ მისახედია ეს თემა. ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მაყურებლის წერილი, რომელიც მე ახლა უბრალოდ თქვენ ამოგიტყით. ისე სხვათა შორის სულ ჩემი პრობლემა მეგონა ხოლმე, როდესაც მივდიოდი თქვათ ბავშვთა გასართობ ცენტრში და მე მეგონა რომ მე არ ვარ უბრალოდ მიჩვეული, გამომდინარე იქიდან რომ თქვათ მე შვილი არ მყავს და უფრო სიწყნარეს და სიჩუმეს ვარ მიჩვეული, სულ მეგონა რომ ჩემი პრობლემაა, რომ აი მე რა ხმაურია და რო გინდა რომ გაიქცე, მაგრამ დღეს ხვდები რომ ეს პრობლემა მართლა გასაგებია რომ 30 ბავშვს ვერ გააჩერებ ჩუმად და ვერ დასვა, მაგრამ აი ვერ გააჩერებ, მაგრამ ყვირილი მიკროფონში მაღალი მუსიკა ნამდვილად შეიძლება სიხშირეებზე ისე ცუდად იმოქმედოს რომ ის ბავშვი ტრამვის მერე ეგრევე თუ არ მიიყვანა შეიძლება უბრალოდ 150 დეციბელი და ძალიან უხარისხო მუსიკა. არ გიგონოთ რომ მხოლოდ ცუც ლაპარაკობთ, უბრალოდ ასე გამოდგა დღეს რომ მხოლოდ მანკიერ მხარეზე ვსაუბრობთ და კარგზე აუცილებლად ჩვენ გვექნება ალბათ ვრცელი გადაცემა, თუმცა ალბათ მისახედია ეს თემა. რა თქმა უნდა, კეთილსინდისიერი და პროფესიონალი ადამიანები. რეკლამას უნდა დაუთმოთ. დრო რეკლამის შემდეგ რასაკვირველია ხუთშაბათი თიკა წერეთლის გარეშე წარმოუდგენელია და თიკა მოგვიყვება იუთუბერ ბავშვებზე, რას ნიშნავს ეს ტერმინი, როგორები არიან ეს ბავშვები და რას აკეთებენ კარგს ან ცუდს, ამას გავიგებთ თიკასგან და მისი კომპეტენტური სტუმრებისგან. დაგველოდეთ მალე დაგიბრუნდებით. მოგესალმებით, მე თიკა წერეთელი ვარ და თქვენ უყურებთ YouTube არხს წესები მშობლებისთვის. ჩვენ ყოველ ხუთშაბათს ვსაუბრობთ იმაზე, თუ როგორ უნდა აღზარდოთ ბავშვები სწორად. თუ მოგწონთ ჩვენი არხი, გახდით გამომწერები და ასევე დაალაიქეთ ჩვენი Facebook გვერდი. დღეს ვისაუბრებთ YouTuber ბავშვებზე. დაახლოებით ასეთი იქნებოდა YouTube არხი რომ მქონოდა, მოგესალმებით ყველას. YouTube არხი რომ მქონოდა, მაგრამ მე ამჟამად იმედში ვარ და ძალიან მიხარია. ზოგადად მინდა ვილაპარაკო იმაზე, რა სარგებლობა შეიძლება მოიტანოს YouTuber-ობამ. YouTube აძლევს მართლაც საზოგადოებას იმის შესაძლებლობას, რომ თავიანთი ნიჭი და უნარები გამოარენო და ფართო საზოგადოებას გააცნონ. ბევრი საინტერესო YouTube არხი არსებობს, როგორც ქართული, ასევე არაქართული და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღება შეგვიძლია ჩვენ YouTube-ში.
ასევე YouTuberi შეუძლია გახდეს ნებისმიერ ადამიანს. მთავარია აქ რაზე იქნება საუბარი და რა ინფორმაციას მივაწვით საზოგადოებას და YouTuberis წარმატება ისაზღვრება ნახვების რაოდენობით. რაც მეტი ნახვა აქვს, მეტად წარმატებულია ესათვის YouTuberi. დღეს მე ვისაუბრებ YouTuber ბავშვებზე. როგორც აღმოვაჩინე, საქართველოში ყოველ მეორე ბავშვს აქვს სურვილი გახდეს YouTuberi. თვითონ ბავშვები დაახლოებით 17 წლამდე ასაკის ბავშვები აქტიურად უყურებენ YouTuberებს და თითქმის ყველა ცნობილი YouTuberi იციან. სხვადასხვა სახის არსებობს, არის ზოგიერთი თამაშსახმოვანებს, ზოგიერთი საკუთარ ყოველდღიურ ამბებს გვიზიარებს. მოკლედ სხვადასხვანაირია, ძალიან ჭრელია, ძალიან ბევრია ეს YouTuberიც და ინფორმაციაც. მე დღეს იმაზე ვისაუბრებ, რა რისკებთან შეიძლება გქონდეს საქმე, როგორ მოვამზადოთ ბავშვები თუ ისინი გადაწყვეტენ საერთოდ YouTuberობას, რისთვის უნდა იყვნენ მზად და რა სარგებელი აქვს YouTuberობას ბავშვებისთვის. ახლა მოდით ვნახოთ ქართველი YouTuberები, მე სხვადასხვა ასაკის ქართველი YouTuberები გამოვკითხე და ვნახოთ რა საკეთებენ ისინი. მე ვარ ელენა. ვემზადები რომ გავხდე YouTuberi და ამაში ჩემი თათულიც დამეხმარება. მე იმიტომ მინდა YouTuberობა რომ ვიყო ცნობილი და თან ეს ყველაფერი ძალიან სახალისოა. მაქვს მინიმუმ 10 ვიდეო გადაღებული. მინდა ჩემი არხი იყოს შემეცნებითი, მხიარული და გასართობი. დაგველოდეთ ძალიან მალე გავდივართ. ჩვენ ძალიან ბევრს ვფიქრობთ, რომ ეს უბრალო ლაპარაკი და თამაში არ იყოს. როცა ხედავ რომ ვთქვათ დამწყები ხარ და აი ნახვები ხარ მომემატა ხა ვიღაცამ ხარ დამიკომენტარა. აი პირადად მე ის ტელეფონის ბზვილი მეცანინეობის დროს ხელს მიშრეს ხომ ესე გავჩერდები ხომე, გავხედავ ხომე, წყნარად იყავიო, გავწე ხომ, მაგრამ ესე უკან ვაბრუნებელი ხელს და YouTuberობა არის რთული რამ ხრივ რომ როცა შენ უბრალოდ დადებ კამერას ან ბანდიკამს გადმოწერო და გადაიღებ სკრინს და თამაშობ და ლაპარაკობ. ეს ძალიან ადვილია, მაგრამ აი YouTuberები, რომლებიც ლიცენზირებული ვიდეოს სკრინ რეკორდერებისთვის ფულს იხდიან, ბევრს მუშაობენ, მონტაჟის სკილებს იმაღლებენ და სწავლობენ კარგად დამონტაჟებას, ძალიან საათობით მუშაობაც უნდა და ხშირად ვერ ახერხებენ, მაგრამ ძალიან ბევრს მუშაობენ ამისთვის, რომ ვიდეო გამოვიდეს კარგი და ანუ ძალიან მოეწონოს მაყურებელს. ჯერა, მე არ მჯერა, მართლა ჩემო. ვინ მართლა? სიგიჟეა. ვცდილობ რომ ყოველთვის სასაცილო იყოს ჩემი ვიდეოები და ყოველთვის ვცდილობ რომ რაღაც ახალი შემოვიტანო და მაყურებელი ამით დავაინტერესო. რო დავდე ვიდეო, ერთი თვე საერთოდ არ შევსვლა რომ მაგის მერე. პირველად რო ვიდეო დავდე და ვიღაცა მითხრა მე რომ რამდენი ნახვები გაქვს და რო შევედი ბრახ და უცებ მქონდა რაღაც 10,000-ობით ნახვები. სირთულეებში ალბათ უფრო ვიტყოდი ჰეითერებს. ცუდ კომენტარებს წერენ, ცუდ რაღაცებს, შეურაცხყოფას გაყენებენ. თქვენ ხართ ანაშოუზე. დღეს ჩვენ მივდივართ ვაკის პარკში. 2 წელია YouTuberi ვარ და ჩემელი კაი საქმიანობა მაქვს. ვიდეოებს და ჩელენჯებს ვიღებ და მომწონს სათამაშოს ხსნიდი, მაგრამ როცა გავიზარდე, მე გადავიფიქრე და ჩელენჯებზე უფრო წავედი. ჩამოვედით მოკლედ სიამოვნებაშიც და ნებას როდის როგორი ვიყო და არასოდეს მაქვს არხი YouTube-ზე, რომლის სახელიც არის ჰული. 17000 გამომწერი მყავს, დავიწყე გეიმინგით, სხვადასხვა თამაშებს ვტვირთავდი, ინტერვიუები, რომლებსაც წერდი სხვადასხვა ცნობილ თუ არა ცნობილ ადამიანებთან, მაგრამ გარკვეულ პერიოდში ამას შევეშვი, რადგან ასე ვთქვათ, ინტერესი დამეკარგა იმის გამო, რომ თამაშებს უფრო მეტი ნახვა ჰქონდათ ვიდრე ინტერვიუებს. რამდენიმე თვეა რაც ლექსების წერა დავიწყე და საკუთარი ლექსების ატვირთვა დავიწყე YouTube-ზე. ეს არის უბრალოდ გასართობი, უბრალოდ პლატფორმა, სადაც ასე ვთქვათ, ჩემ ნიჩს დავარქმევ თუ ჩემს შესაძლებლობებს წამოვწევ წინ და ვანახებ. აი ესეც საშუალებას იძლევა YouTube-ი YouTuberებისთვის, ეს არის ქართული რეალობა, კიდევ რა თქმა უნდა, ბევრი გვყავს. ნიკოლოზ, ძალიან მაინტერესებს, შენ თინეიჯერობაში როგორი არხი გექნებოდა YouTuberობა რომ ყოფილიყო ასეთი პოპულარული? იცი რა, ძალიან ბევრ საინტერესო მასალას მოვაგროვებდი. ჯერ ესეთ ასაკურე ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, გადავიღებდი იმ უამრავ მსახიობებს, რომელთანაც მე შეხება მქონდა, ურთიერთობა მქონდა და ისინი გარდაიცვალნენ და მათი აი ესეთი ბოლო პერიოდის კადრები შეიძლება არ აგვაქვს და ეს ყველაფერი დარჩებოდა და ისე რაღაცა ჩემი უბნის პლეხანოვის ცხოვრებას ავსახავდი გზების გადაკეტვას და არტოს ბაღში. ძალიან საინტერესო იქნებოდა შენი YouTube არხი, ბევრი გამომწერი გეყოლებოდა ნამდვილად ეჭვმაყრს. მე მოგეხსენებათ, მე სკოლაში ვსწავლობდი 80-იან წლებში,
როდესაც არაშუქი, არაგაზი და ძალიან იშვიათად გვხვდებოდა ხელში ან სულიანი საშლელი, რომელიც იმ დროს ფუფუნებისაგანი იყო და მე ისეთი კლასი მყავდა, რომ ჩვენ მუდმივად გქონდა ამის საშუალება. ანუ აი ამ ნიფთებით გავაკეთებდი YouTube არხს და დარწმუნებული ვარ, უამრავი მნახველი მეყოლებოდა, იმიტომ რომ მე მექნებოდა ის, რაც არ აქვს სხვას. სხვათა შორის შენზე მიფიქრე, ნანიკოს რო გაეკეთებინა შვილის გაზრდა ის რჩევები, სრულიად განსხვავებული, ინდივიდუალური, მაგრამ ძალიან საჭირო და ძალიან მაგარი. მე ვიქნებოდი შენი მაყურებელი. შენ გიფიქრია YouTube-ერობაზე? იფიქრებდი? იფიქრებდი თინეიჯერობაში? არა, მაგრამ დღიურს ვაწარმოებდი და ალბათ რაღაცა ერთგვარი ეს საშუალება იქნებოდა ალბათ, რომ რაღაცა ყოველდღიური საინტერესო ამბები, რომელიც წლებთან ერთად საერთოდ გავიწყდება, იმ ეტაპზე რაც გონია ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო, მთავარი დრამა და ტრაგედია, ალბათ ეს იქნებოდა რა. ისეთი ამბები მოყევით, რომ სიამოვნებით ვიქნებოდით თქვენი მაყურებელი. იცი რა მოხსენდება? წინა გადაცემაში მარიკამ გითხრა, რომ სკოლა აღმოჩნდა საშინლად კონკურენციის ველიო ესე ვთქვა. ველი და წარმოიდგინე იგიზიან კონკრეტული ადამიანები შენი კლასის წევრები და ინტერნეტ სივრცე აბსოლუტურად ვერ გაზომავ იქ ადამიანების რაოდენობას, პირადად არავის იცნობ და ალბათ იმდენად განსხვავებული უნდა იყო და ისეთ ამბავს უნდა აწვდიდე, რომ შენ შეძლო შენი თაყვანისმცემლების ურთულესია იყო. თქვენ რა თემებით თქვით დღევანდელ რეალობაშიც კი გაუწევდა ბევრს კონკურენციას. იცი რა, ერთი რამისთვის უნდა იყო მზად, როცა ამას იწყებ. იმ აგრესიისთვის, რომელიც საუბედუროდ ესე მოზღვავებულია ჩვენ სოციალურ სივრცეში და ბავშვებმა თქვენს კიდევაც. თქვენს კიდეც კი. აი ჰეითერები ახსენე. პირველი ვიდეო გაჩნდა ჩემ YouTube არხზე, ნიკოლოს გააგრძელე. ჩვენ დროა შემოვიყვანოთ გოგონა ეთერში, რომელიც YouTuber-ი არ არის, თუმცა ძალიან საინტერესო ვიდეოებს ტვირთავს, მაგრამ ვიდრე ეთერში შემოვიყვანთ ამ საყვარელ და ლამაზ გოგოს, მანამდე მოდით ვნახოთ მისი ჩელენჯი, რას გვთავაზობს. ნახოთ. ეს არის მესამე სერია. და ჩემი ჩელენჯი იქნება წიგნებთან დაკავშირებით. მე უნდა გამოვიცნო რომელი წიგნია. და ვიწყებთ ჩელენჯი. და ისე ვაგრძელებთ ჩელენჯს. ეს არის გული და ხატია. სწორია, 2 ქულა. 3 და 4 უნდა მივიდა. 4-მდე უნდა მივიდა. ორი გამოვიცნო. დღეს ეთერში ელენე ჯაფარიძე და მისი ქალიშვილი ქეთევან კილაძე უნდა შემოვიდნენ და გაგაცნოთ ახლა ჩვენი ძალიან აქტიური გოგო. ლამაზი გოგო და ძალიან ახალისო ვიდეოებს დებენ ხოლმე. ოღონდ საინტერესო ის არის გამარჯობა ელენე, მოგესალმები ქეთევან. ქეთევანს არ აქვს ტელეფონი, მეგობრებო, არც YouTube არხი არ აქვს, თუმცა მისი ვიდეოები მაინც არის პოპულარული. დედიკო შვება ამას? დედიკო ტვირთავს. აჰა. დედიკო სატვირთავს, მაშინ ეგვითხარი. ტელეფონით ხდება ამ ყოველთვის გადაღება, რა თქმა უნდა, შეთანხმებით, რა ქეთევან მეუბნება, რომ პირველ რიგში გამარჯობა. სალამი. აი პირველად როდის გაგვხდათ ეს იდეა და ვისი იდეა იყო თქვენი თუ ქეთევანის? ბავშვის. კი, მიზანი რა აქვს? უბრალოდ მე ვიპოვე ერთ-ერთი ვიდეო, ესეთი ჩელენჯის მაგვარი ვიდეო, რომელსაც საღამოს ტელეფონს, როდესაც ათვალიერებ რა ხდება შენს ტელეფონში, აღმოაჩინე რაღაცა ვიდეო, ჩავრთე და ქეთევანს ქონდა გადაღებული ჩელენჯი, რომელსაც ერთად არაფერი არ ქონდა ნათქვამი, უბრალოდ ტელეფონში. ჩელენჯი გავაგებინოთ ხალხს. გამოწვევა. და იმდენად მომეწონა, რომ ჩემს Facebook გვერდზე ავტვირთე, რა თქმა უნდა, მასთან შეთანხმებით, ანუ მას ვუთხარი, რომ ქეთევან მე ეს ყველაფერი ავტვირთე. შემდგომ მოხდა ისე, რომ ქუჩაში ჩვენი ნაცნობები რაც ხდებოდა, ყველა მეუბნებოდა, რომ აი მე ვნახე ქეთევანის ვიდეო. Facebook-ზე მხოლოდ შენი მეგობრები ნახულობენ, როგორც ვიცი, საჯაროა? აბსოლუტურად ყველა არის. არის მხოლოდ მეგობრებისთვის, არც ერთი ვიდეო არ არის ხოლმე საჯაროდ. სპეციალურად? სპეციალურად, რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ იყოს დაცული ეს კონტენტი. ქეთევანი იყოს დაცული? პირველ რიგში იყოს ქეთევანი დაცული და იყოს ჩვენი ოჯახი დაცული. იმიტომ რომ ზოგჯერ, ანუ რა ძალიან ბევრი საფრთხე ამასთან დაკავშირებით, რატომაც არა აქვს, თქვა იგივე ქეთევანს თავისი პირადი YouTube გვერდი უკავშირდება იმას, რომ ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე და მე ვუხსნი, რომ მას შემდეგ რაც ის შეძლებს აკონტროლოს ყველაფერი და პასუხისგებლობა იყოს დაწყებული კონტენტით დამთავრებული იმ ადამიანების აგრესია იქნება თუ სურვილი დაკონტაქტების ამ ვიდეოების შედეგად ან იქნება სოციალურ ნეტვორკი ხო ქსელი როდესაც ამაზე ის შეძლებს დამოუკიდებლად აიღოს პასუხისგებლობა რა თქმა უნდა ეს მე მისი პასუხისგებლობა იქნება გააკეთებს ამას თუ არ გააკეთებს თუმცა ქეთევანს ალბათ ახლა ყველაზე მთავარი პრობლემა აქვს ის რომ უკვე ქუჩაში ხალხი ცნობს ხო გეუბნებიან რომ მე ვნახე შენი ვიდეოები მოგწონს ეს
მოუწევს. ვაიმე რა ლამაზი ხარ, კრელიც რო ამოგიღია და პომადაც რო წაგისია. შენ არ გექნება დისკომფორტი მცირე დროით რომ გაძლევს დედა ტელეფონს? არა. გამდევარ? მასამოს დედა რა მეთოდია ესეთი რო შვილი არ აქვს მიზეზი აქვს აქ გექნება მიზეზი რა თქმა უნდა. აბა მითხარი. იმიტომ რომ ზოგადად ადამიანებს არ მოსწონდათ ხნიანი ვიდეო და მე გამორთავენ. დედა რა ჭკვია? რამდენიმე წუთიან ვიდეოსაც მშვენივრად ახერხებს რომ გადაიღო. მომია ხარხებული იგენერატ რო შეუძლია რა. ძირითადად რა სახის ვიდეოებს იღებ? მაშინ ეს მოგვიყევი. თამაშების ვიდეოებს ვიღებ ძირითადად და რა თამაშები ძას პოპულარულია შენს მეგობრებში? მაგალითად მე თვითონ ვიგონებ მაგალითად ეს უნდა ვითამაშო და იმედია გამოვიცნობ ან ამას გავაკეთებ. აჰა. ან ეს ამომივა და იმის მიხედვით ვიღებ ვიდეოს. და ქსიამოვნებს ეს პროცესი? კი. ყოველდღიურია ეს უკვე შენს ცხოვრებაში? ყოველდღიური არა, მაგრამ იშვიათად ვიღებ. ხშირად. დედამ ხშირად. მე და მე დედასთან შეთანხმებით ვდებთ Facebook-ში, ხო ასეა? შენ თვითონ გინდა გახდე იუთუბერი? კი. რა როდის გახდები იუთუბერი? აი როგორ ფიქრობ? ჩემი აზრით, როდესაც ბევრი მნახველი მეყოლება. აჰა, ბევრი მნახველი დედასთან მერე და მე ალბათ დედას მოსთხოვს რომ გახდეს იუთუბერი. ძალიან საინტერესო თამაშები გაქვს, როგორც ვიცი და ჩანთაში რა გაქვს ერთი ეკითხარი. ზოგ ჩანთად მოკიდებული რომ მოხვედე რა. მოხსნა. შეიძლება მორიგი გადაღებისთვის არის უკვე მზად, იქნება შიგნით რაღაცა თამაშები ან რებუსები ან ეს შეიძლება იყოს ერთგვარი გამოწვევა, რომელსაც ქეთევანი თუ სურვილი ექნება დადებს მერე დედის Facebook გვერდზე და იქნება ქეთევანის ერთ-ერთი პოპულარული ვიდეო. გინდა გადაღებო? რა გამოწვევა გაქვს? შიგნით არის სათამაშოები, რომელთაც თვალ და ხუჭულმა უნდა ამოვიღოთ ანუ ეს ნივთი ან აქსესუარი და შემდეგ უნდა გამოიცნო რა არის. აბა დავიწყოთ. მოდი დავიწყებთ აბა. ყველა ამოვიღებთ თვალებს დავხუჭავთ. ქეთევან მე ვიღებ ამ ყველაფერს და შემდეგ შეგიძლია ეს შენს Facebook გვერდზე დედიკომ მოათავსოს. Facebook გვერდზე. სათამაშოა, ყურები აქვს, დათუნიას გავს? თიკა, თბილად. ახლა თბილა. ცხოველია ვიღაც ბუთქუჩა. დათუნი არა, ბაყაყი ძალიან გავდა. ასეთი მღიარულია. დედა ქეთევა როგორ მოგიფიქრებია? მე რაღაცა ძალიან რბილი და ფაფუკი ამოვიდა. დედა ეგ ჯადოა. ბუმბულებიანი თმის რეზინა? არ ვიცი, მაგრამ რაღაცნაირ აქსესუარია. აქსესუარი? გამოიცა თმის რეზინაც ყოფილა. თმის რეზინით შეიძლება რომ იყოს. ნიკოლას შეგვიძლია დავკიდო. იმდენი რამ ედებს რომ 1-5 შეიძლება ამდენი ნიკოლას ერთი არ ყოფნის. ნიკოლას ნახე როგორი ნივთები ამოიღო? ნუ ამას კი მე მგონი ხა ეს ზუსტად მივხვდი რაც არის თვისამაგრი. კი ვიცი რაც ქვია, მაგრამ სწორი ზათქმელია თუ არა არ ვიცი. აბა და ერთი მეც ამოვიღო, ასე უნდა გადავიღო ალბათ. დეკატეკიღა? წრუწუნან რაღაცა ძაღლიან რაღაცა ეს. ეს ორი ნუ ეს ალბათ არის ეს, როგორც მივხვდით. ფერში მოგიხდა მინდა გითხრა. ძალიან მოგიხდა, დაიტოვე გადაცემის და ეს ეს ძალიან პოპულარული სათამაშოა, მე სამწუხაროდ სახელი არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ ყველა ბავშვის ოცნებაა რომ თითო პატარა პონი სახლში კონდეს, ეს არის? კი, ნამდვილად. ქეთევან, შენი ვიდეო შედგა. შეგიძლია გადაგულია გამოწვევები. აი ესეთი მღიარული ვიდეოები პრინციპში არ ძიდებს არ გვაწყენდა. მე მგონი დროა გავხდეთ ქეთევანის გამომწერები, ოღონდ გამომწერები ვერ ვიქნებით, იმიტომ რომ YouTube-ი არ აქვს, თუმცა Facebook-ში გიყურებთ აუცილებლად. ელენე, ძალიან საინტერესოა თვითონ ის ამბავი, რომ ბავშვმა თქვა, რომ ჰეითერები არიან, ანუ საძულველი ადამიანები არიან ინტერნეტში, რომლებიც შეურაცხყოფებს აყენებენ ბავშვებს და ასე შემდეგ. მოდი ისევ იმ თემას დავუბრუნდეთ, რა რისკებთან შეიძლება კიდე გქონდეს. აი თუ გადაწყვეტს ბავშვი, რომ გააკეთოს Facebook, YouTube უარყოფით მხარეზე. რისთვის უნდა მოვამზადოთ? იცი რა, შეგვიძლია ეს თემა ორი მიმართულებით განვიხილოთ. პირველი ეს არის თვითონ უსაფრთხოების საკითხი, ხო რა? თქვათ, როდესაც ხდება ეს ინფორმაცია საჯარო და ხშირად ბავშვები ანუ არ არიან ხოლმე პასუხისმგებლები იმ კონტენტზე, რომელსაც დებენ. ანუ შეიძლება წამოწდეს თავისი სახლის მისამართი, ისეთი მარტივი
იდენტიფიკაცია შეიძლება გაკეთდეს ბავშვის მთელი ოჯახის, რომელმაც შეიძლება არც არა მარტო პატარებს საერთაშორისო იგივე მოზარდებმაც, ანუ ამაზე არ ფიქრობენ, ანუ როდესაც არ არის იმაზე ფიქრი, რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს უსაფრთხო და მისი პირადი ინფორმაცია უნდა იყოს დაცული, ხო? ძალიან ბევრი რაღაცა გვეპარება. პირველ რიგში სოციალურ ქსელებსაც იგივე ეხება და YouTube-საც, ანუ მარტივად ხელმისაწვდომი ხდები. რაც შეიძლება გამოიყენონ როგორც დადებითად შენს მიმართ, ან როდესაც ხარ პოპულარული და შემოგთავაზონ სხვადასხვა რაღაცა აქტივობებში მონაწილეობა, ასევე უარყოფითად. ძალიან ბევრი ინტერნეტ მაქინაცია არსებობს, ძალიან ბევრი თაღლითობა არსებობს და სხვათა შორის ბოლო კვლევები ამერიკაში ჩატარებული იძახის, რომ აი ამ ალბათ მოგსვლიათ თქვენ თავადაც მეილზე, ხო, რომ ვიღაცამ დაგიტოვა ძალიან დიდი სიმდიდრე, სასწრაფოდ გავამიგზავნე შენი პირადი ინფორმაცია, რომ შენ ეს ფული ჩაგერიცხოს ბანკზე, ვერ ბანკში ანგარიშზე და ხო, მაგრამ ეს როდესაც უფროს მოსდის, ეს პრობლემა არ არის, ის ფილტრავს ამ ინფორმაციას და ხვდება, რომ აქ რაღაცა წლების წინ სახლის ტელეფონებზე რეკავდნენ და ფულს აგროვებდნენ და მამაჩემმა იმდენი ფული ჩარიცხა, კი ძალიან ბევრი გაიყო. წარმოიდგინეთ, ახლა ამერიკული კვლევები იძახის იმას, რომ ამ ინტერნეტ თაღლითებმა აიღეს გეზი პატარა ბავშვებზე, შედიან ძალიან ახლო კონტაქტში პატარა ბავშვებთან, ქმნიან სპეციალურად ეს fake პროფაილებს, სადაც შენ ხედავ როგორც პატარა ბავშვი, რომ შენ თანატოლია, შენ თანატოლთან საუბრობ, იღებენ მაქსიმალურ ინფორმაციას შენს შესახებ, ანუ გესაუბრებენ იმ მუსიკაზე, რომელსაც შენ ტვირთავ, გესაუბრებენ იმ თამაშებზე, რომელსაც შენ ტვირთავ და ასე შემდეგ. ძალიან კარგად სწავლობენ რა მოგწონს და ამით შემოდიან ნდობაში. ეს ნდობა შეიძლება გამოიყენონ იმით, რომ გითხრან, რომ მოდი ჩვენ ახლა შეიძლება ვითამაშოთ ესეთი თამაში, რომ შენ სასწრაფოდ მამაშენის ან დედაშენის საბანკო რეკვიზიტები მომაწოდე და ამაზე ჩაგერიცხება რაღაცა მოგება და შენ გაიმარჯვე ჩაგერიცხავ ფულს ან გამოგიგზავნე პრიზ ან მომაწოდე შენი პირადი ინფორმაცია, სახლის მისამართი იმეილი. შეიძლება გადმოგატვირთვინონ ასევე არის პროგრამები, რომელიც არის ვირუსული პროგრამები, ჰაკერული პროგრამები, რომელსაც შენ შედი ამ პროგრამაზე და ნახე რა იქნება და რა თქმა უნდა შედიხარ და მთელი შენი სისტემა კომპიუტერული შემდგომ მათ მიეწოდებათ მთელი ეს ინფორმაცია, რაც იმ კომპიუტერში ხდება. და მესამე თემა არის რა, რომ ასევე ძალიან ხშირად არის ხოლმე აი გარყვნისთვის გამოყენებული ეს მომენტი. მაყურებელი წერს ახლა თუ შეიძლება წავიკითხავ YouTube-ში გაშვებული ვიდეოებიდან ძალიან ცუდ ქსევებს იღებენ, მაგალითად ჩემი შვილი ვერაფრით ვამჩნევ, ის უყურებს რაღაც სხვადასხვა რაღაცებს და ეტყობა როგორც ჩანს კოპირებას აკეთებს აი კონკრეტული YouTuber-ის ქსევების და შემდეგ მის ცხოვრებას ეტყობა. მარტო YouTube-ზე არ არის. ყველაფრიდან შეიძლება, მაგრამ YouTube-მა ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, რის მერეც მე პირადად ძალიან ისეთი გაბრაზებული ვიყავი და ლეგიტიმური იყო ჩემი ბრაზი, როდესაც თუ გახსოვთ ამერიკელმა ბავშვებმა ერთ-ერთის არა მხოლოდ ესეთი სიტყვიერი ბულინგის, არამედ ფიზიკურად გაუსწორდნენ ერთ-ერთ გოგონას და ამ გოგოების ჩხუბი იყო ატვირთული YouTube-ზე, რომელსაც ჰქონდა მილიონამდე ნახვა და YouTube-მა დაუშვა ის, რომ მსგავსი ტიპის კონტენტი ატვირთული იყო და თან გამხდარიყო ძალიან ფართო მასებისთვის ხელმისაწვდომი. თუმცა Facebook-ი ბლოკავს ამდაგ რაღაცებს მეტნაკლებად. ეს იყო მანამდე, ანუ რამდენიმე წლის წინამდელ ამბავს ყვები, ეხლა გამკაცრებული აქვს Facebook-საც და საერთოდ იმაზე მიდის საუბარი, რომ ამოიცნოს Facebook-მაც მესიჯი ბულინგის შემცვლელი, რომ ეს მესიჯი არ გახდეს ხელმისაწვდომი, მაგრამ აი ერთ-ერთი კიბერბულინგისთვის ძალიან კარგი შესაძლებლობა YouTube-ი, ხო? ამიტომაც აი გამოვიყენებდი თქვენს ეთერს, რომ მშობლებს უთხრა, რომ არსებობს ესეთი ფუნქცია, რომ თუ მაინც და მაინც ბავშვს უნდა YouTube-ზე ატვირთოს ვიდეო, არსებობს ფუნქცია, რომ გამოურთო კომენტარის შესაძლებლობა. ანუ ვერავინ ნახოს, მაგრამ ვერ აკომენტარებს, იმიტომ რომ ჩემზეც კი ახლა უფროსი ადამიანი ვარ, ეს ყველაფერი ნეგატიურად მოქმედებს, იმიტომ რომ ჩემი ვიდეოები, რომლებიც იდება თქვენ YouTube-ზე, ყველას არ აქვს პოზიტიური ფიდბექი, ხო, ბუნებრივია, მაგრამ არის კონსტრუქტიული კრიტიკა, რომელიც რა თქმა უნდა კიბერბულინგისგან აბსოლუტურად სხვაგან არის და არის კიბერბულინგი, რომელიც მიზანმიმართულად ცდილობს, რომ ადამიანი გაანადგუროს და რაც უფრო პატარაა ბავშვი და რაც უფრო ხელმისაწვდომი ხდება მისთვის მთელი ეს ნეგატივი, მით უფრო შეიძლება მარტივად გაანადგურო მთელი მისი ფსიქიკა და მისი თვითშეფასება. პიროვნული განვითარების თვალსაზრისით რა სიკეთეები შეიძლება ამან მოიტანოს, თქვათ, მაშინ როდესაც კრიტიკული ხარ, თქვათ, რაღაც ასაკში შენი თავის მიმართ შეიძლება ეს თვითდამკვიდრების საშუალება იყოს და ამავდროულად, თქვათ, აი აზიანი შეიძლება მოიტანოს. ეს აუცილებლად არის, აი თქვათ, იგივე ქეთევანმა რო ახსენა, რომ მე მომწონს, ჩემთვის ერთ-ერთი წამყვანი, რატომაც ავტვირთე მისი ვიდეო, მართლა ესე უბრალოდ სპონტანურად არ მომხდარა, იმიტომ რომ როდესაც ვიღებ პასუხისგებლობას, რომ სხვა მშობლებს რაღაც
არჩიო ჩემ პროფესიიდან გამომდინარე პირველ რიგში ყველაზე მეტად ჩემ თავთან მიმართებაში მაგალითად უნდა იყოს შიში რომ მე არ დავუშვა რაღაცა შეცდომა ხო იყო ის რომ მე ეს მომწონდა მე პატარა რომ ვიყავ ქონდა რაღაც პატარა ვიდეო კამერა სადაც ვიღებდით რაღაცებს ეს არ იყო არავისთვის ხომ მისაწვდომი მხოლოდ ჩვენთვის შემდგომ შედაებოდით ვუყურებდით და გვიხაროთ თუ ამას ვაკეთებ ჩემი სიამოვნებისთვის და თქვა მისი ვიდეოები გულწრფელია იმიტომ რომ მისი სიამოვნებისთვის კეთდება მაგრამ როგორც კი გადადის ეს ყველაფერი იმისთვის რომ მე ამან მომიტანოს პოპულარობა მან მთელი ქცევა ანგარებით როგორც კი იწყება ძალიან ესეთი ზღვარია რა სად გადის ზღვარი ყველასთან ინდივიდუალურად გადის ეს ზღვარი ყველას ინდივიდუალური სურვილი აქვს რატომ მინდა მე ვიყო პოპულარული ანუ ის რომ მე მინდა პოპულარობა ეს არის ერთი ის რატომ მინდა ეს უნდა ყველა ბავშვი იმიტომ რომ ეს მოდაშია ანუ მარტო YouTube-ია საშუალება რომ პოპულარული გავხდე და რას ნიშნავს ანუ რა დატვირთვას დებს ბავშვი ამ პოპულარობაში ჩემი შვილის მაგალითად გეტყვით ძალიან მარტივად შეიძლება მე დედასთან მინდა პოპულარული ვიყო საერთოდ და დედასგან ვიყო ძალიან მარტივად ჩემი შვილის მაგალითზე გეტყვით არსებობს ძალიან ბევრი იუთუბერი მე მათი სახელები არ ვიცი სამწუხაროდ ბოდიში თქვენ ყველას თუმცა ისინი ძალიან პოპულარულები არიან თინეიჯერებში ისინი მუდმივად უყურებენ დადიან შეკრებაზე ახლა ჩვენ კადრები ვნახეთ ქართულ იუთუბერს რამდენი ბავშვი დახვდა ამის შემდეგ უკვე ყველა ბავშვი რაღაცნაირად ცდილობს რომ მანაც რამე ისეთი გააკეთოს რომ შეკრიბოს თაყვანისმცემლების ამხელა არმია და ყველა ვის როგორ შეუძლია ამას აკეთებს თუმცა ყველას არ გამოდის და შემდეგ ეს ძალიან უარყოფითად აისახება ბავშვს იმიტომ რომ ის 2 ლაიქსაც ვერ აგროვებს და 4 ნახვასაც ვერ აკეთებს და ფოლოვერიც არ ყავდა მგონია რომ ეს ძალიან ცუდია მათი განვითარებისთვის და შენ რომ თავაზობ ამ დროს რომ დედიკო შეეშვი ხა იუთუბერობას და მოდი აბა ჩემთან იყავი პოპულარული ის სუნთლიანად პროტესტს გამოხატავს და მიდის საქმიდან ესეც არ უნდა შესთავაზო რა უნდა შესთავაზოთ ანუ მაქსიმალურად მეტი რეალური აქტივობა უნდა ქონდეს ბავშვს ვიდრე ვირტუალური აქტივობა და თვით რეალიზაცია ბავშვის უნდა ხდებოდეს რეალობაში და არა ვირტუალურად და თუ კი ეს სამყარო უკვე ჩვენთვის ძალიან ლოგიკურია სად გადის ზღვარი რომ რა თქმა უნდა YouTube-ს აქვს ძალიან ბევრი პოზიტივი რა თქმა უნდა და ამის უარყოფა არ შეუძლებელია მაგრამ ინტერნეტს თუ ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენი შვილების ცხოვრებაში ვირტუალურად ჩვენი რეალიზება იკავებს იმასე მეტ დროს ვიდრე რეალობაში მან არის პროცესი ადამიანებსაც ხია მეც მაგ YouTube გვერდი ნახეთ მეც მაგ YouTube გვერდი რომელიც მე ვარ დასრული ადამიანი და რაღაცა მომენტში მივხვდი რომ მე ვუყურებდი რამდენმა ადამიანმა დაალაიქა ვაღიარებ საკმაოდ მაღალი გაცნობიერებულობის დონით მაინც ეს გავაკეთე ბავშვის შემთხვევაში თუ ლაიქი გახდა განსაზღვრელი იმისა თუ როგორ ვიღებ მე საკუთარ თავს და სად არის ჩემი მე იდენტობა ანუ ვინა ვარ მე ვდებ ვიდეოს რომელიც მე მომწონს და მე ვარ თუ მე ვდებ ვიდეოს იმისთვის რომ მე მქონდეს 1000 ლაიქი აქ უკვე გაორება ხდება ანუ ვინ ვარ მე იკარგება საერთოდ რა თუმცა მაინც ლაიქებია პრიორიტეტი ასე მეგობრებო ფოლოვერები იცი სხვათა შორის ახალ თაობას აი თინეიჯერებს ბევრად უფრო მეტად უყურებენ followings აი Instagram-ზეც YouTube-ზე ჩვენი თაობა ნაკლებად არის აქტიური YouTube-ზე ისე პრინციპში ანუ აი ეს გამოწერის კულტურაც არ აქვს იმდენად რაღაცნაირად გამჯდარი რომ subscriber-ი გახდა ეს გამომწერი YouTube-ზე ახალ თაობას მთელი ინფორმაცია მაგალითად ქეთევანი მასწავლის ხოლმე რაღაცა ჩევებს მატებს და იცი YouTube-ზე მე ვნახე როგორ ამოიყვანა ხათმაკა YouTube-ზე ჩატარდა how to ძალიან შორს წაგვიყვანს მეგობრებო ეხლა მოდით მოусმინოთ ბავშვებს რომლებიც არ არიან იუთუბერები ან ყოფილი იუთუბერები არიან და ვნახოთ X პრეპარხევსაც აი ფიზიკაზეა საუბარი. ანუ უბრალოდ ხან-ხან გართობის მიზნით უყურებ ხოლმე, ანუ თამაშებს იშვიათად. მე მიყვარს შემეცნებითი ვიდეოების ყურება. მაგალითად, ბულინგზე არის ძალიან ბევრი ვიდეო და თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებენ და გვეუბნებიან თუ როგორ უნდა მოვიქცეთ ამ დროს. თმების გაკეთებას და რაღაცებს უყურებ. უყურებ კარგ რამეებს, კეთილ ადამიანებს, აი რაღაცებს რო აკეთებენ. სულ მოძრაობაში რო არიან. კომედიური არხის ვიდეოებს უყურებ. უფრო უცხოელ იუთუბერებს უყურებ, იმიტომ რომ უფრო საინტერესო ვიდეოებს დებენ. იუთუბერის უყურებით ინგლისური ვისწავლე. ფიქრობ, გადავიღოთ არა ვიდეო. მომწონს ესეთი ვიდეოების გადაღება YouTube-ზე, შეიძლება ცნობილიც გავხდე. ვიდეოებს ძალიან ხშირად ვიღებ, მაგრამ არ ვდებ. იმიტომ რომ ყველას რაღაცა აკლია. ვაკეთებდით live hack-ებს, გადავწყვიტეთ რომ ცოტა ხანი შეგვეწყვიტა, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი შრომა ჭირდება YouTube-ი რო გახდეს, საჭიროა რომ მქონდეს ბევრი დრო იმისთვის რომ მოიფიქრო კარგი იდეა. კომპიუტერი, ინტერნეტი, კამერა
დოტვინი. მე კი მინდა რომ გავხდე იუთუბერი, მაგრამ ხანდახან ეჭვი მეპარება, რომ მაინც ვერ შევძლებ. ხალხი გიცნობს და მე შენზე როცა საუბრობენ უკვე სასიამოვნოა და თან ცნობილი იუთუბერი რო გახდები, ფულს გაძლევენ ჩვეულებრივად. მაგალითად, ჩემ კლასელს 300 გამომწერი ყავს და $20 აქვს გაკეთებული. ფინანსური სარგებელიც აქვს, როგორც აღმოჩნდა ბავშვს $20 ფინანსური ძალიან დიდი სარგებელი აქვს, რომელთაც სამწუხაროდ ხშირად მშობლებით სარგებლობენ ხოლმე და ბავშვი ხდება ხოლმე ამის манипуляციის მიზეზი, რომ ოჯახმა მიიღოს რაც შეიძლება უფრო მეტი თანხა ბავშვის მოდი ვიტყვი რა ექსპლუატაციით, არა ერთი არხიან ბავშვებთან მიმართებაში, სადაც ძალიან პატარა ბავშვები მონაწილეობენ სხვადასხვა ესეთ ღონისძიებებში, მთელი მათი ცხოვრება ხდება საჯარო, ხელმისაწვდომი, აბსოლუტურად დაუცველებიანი არიან ეს ბავშვები და პირველ რიგში დაუცველები არიან თავიანთი მშობლების მხრიდან, რადგან მშობლები აკეთებენ ამ ყველაფერს, ხო, და ამის მატერიალური შეიძლება მიადგეს ამით ბავშვს, შემდეგ უკვე იმედგაცრუება ხო არ შეიძლება დაემართოს. ძალიან დიდი ფრუსტრაცია შეიძლება მოხდეს და ძალიან დიდი კრიზისი შეიძლება მოხდეს. თუ ბავშვისთვის ამომავალი წერტილი არის მისი პოპულარობა და პოპულარობა შემდგომ იზომება ლაიქების, საბსკრაიბერების და ფოლოვერების ხარჯზე, როგორც კი რომელიმე ვიდეოს შეიძლება ქონდეს ნაკლები ნახვა, აქ უკვე აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ არ ქონდეს ნახვა, არა, ნაკლები ნახვაც კი შეიძლება მატრაუმირებელი რამდენიმე წლის მერე, როდესაც ეს ბავშვი ამ საქმიანობაში შეწყვიტავს ელენე. რაოდენობას ვუყურებდი ისხოთა შორის, მე ამაზე ვიმუშავე ძალიან აქტიურად საკუთარ თავთან, მეთქი რა დამემართა და ძალიან ბევრი ფიქრი დავიწყე იმაზე, რომ რამდენად დაუცველია ბავშვი, რომელსაც აი ამ ტიპის თვითკონტროლი არ აქვს, გაცნობიერებულობის დონე არ აქვს, ამ ფაზებს გადის და ეს ხდება ამომავალი წერტილი, რომ საკუთარი თავი მიიღოს. ანუ საკუთარ თავს ის გარემოდან იღებს და არა შიგნიდან. ანუ პირიქით პროცესია. ანუ უყუღმა წავიდა ყველაფერი, ხო? უყუღმა მიდის, ხო, რომ იმას თუ მოვწონი ვარ, მე კარგი ვარ, ეს მესიჯი მოდის და იმას თუ არ მოვწონი ვარ, მე ცუდი ვარ და სამწუხაროდ პიროვნებაზე გადის ეს ყველაფერი და არა ვიდეოზე. ანუ იმის გაცნობიერება კი არ ხდება, რომ შეიძლება ვიდეო არ მომეწონოს. მე არ მოვწონვარ არის ძალიან ჩემი გაკეთებულია. ანუ შეიძლება ვიდეო არ მომეწონოს, მაგრამ შენ მაინც კარგი დარჩე, ხო? ეს არის მთავარი მესიჯი, მაგრამ აი ეს არის ამოვარდნილი მთლიანად და ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, უნდა დაგემშვიდობოთ, იუთუბერებზე ვსაუბრობდით, ძალიან ბევრი რისკების წინაშე დგანან ბავშვები და ამიტომ ყურადღებაა საჭირო და რაც უფრო გვიან გააკეთებენ ამ YouTube არხებს, მით უკეთესი იქნება. ეს არის ჩემი დასკვნა ნახვა. დიდი მადლობა ციკაშენ, ერთი კვირით გემშვიდობებით, მადლობა ჩვენ სტუმრებს, YouTube არხზე ლაიქები გჭირდებათ, თუმცა ბაზარზეც გჭირდებათ ლაიქები და მომხმარებლის მხრიდან, თუ კი რა თქმა უნდა ისეთი სტაჟიანი და ერთ-ერთი პირველი ღვინის მწარმოებელი ხართ, როგორც მაგალითად GVS-ია და ჩვენ მის საინვესტიციო პოლიტიკაზე, სამომავლო გეგმებზე და შემოთავაზებებზე რეკლამის შემდეგ უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, ასე რომ არ გადაერთოთ დაბოლოებით. 31 წუთია იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და როგორც დაგკვირდით ამ ნაწილში უნდა ვისაუბროთ ქართულ ღვინოზე, რომელიც ჩვენ დასაამაყოთ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა როგორც ჩვენს ბაზარზე, ისე საერთაშორისო ბაზარზე და შეგახსენოთ ერთ-ერთი ყველაზე პირველი საკმაოდ სტაჟიანი უკვე და ძალიან გამოცდილი ქართული ღვინის საწარმოს შესახებ. ეს არის GVS-ი, რომლის ისტორიაც წლების წინ იწყება 1993 წელს, როდესაც თელავში აჩინებულში, კერძოდ მდებარე ჯერ კიდევ 1976 წელს დაარსებული უძველესი ღვინის საწარმოს თელავი 2-ის ბაზაზე შეიქმნა. დღესდღეობით GVS-ის მფლობელობაში 400 ჰექტარი ვენახია და ვენახების უმრავლესობა 15-25 წლისაა. კომპანია აწარმოებს ღვინოს, შეგახსენებთ ცქრიალა ღვინოსა და მაღალ ალკოჰოლურ პროდუქტებს. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ GVS-მა ბოლო წლებში 20 მილიონ ევროზე მეტი მოცულობის ინვესტიცია გაახორციელა და მისი მომავალი 5 წლის საინვესტიციო პოლიტიკა კვლავ განვითარებასა და ზრდაზეა ორიენტირებული, რაც ისევ 20 მილიონი ლარის მოცულობის ფინანსური რესურსის გამოყენებას გულისხმობს. და სწორედ სტუმართან ერთად ვაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ჩვენი სტუმარია ქალბატონი ქეთი კენკიშვილი, ღვინისა და ალკოჰოლური საწმენდების კომპანია GVS-ის ელჩი. მოგესალმებით ქალბატონო ქეთი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ესეთი ხარისხიანი ღვინოს ექსპორტი ხდება სხვა ქვეყნებშიც და აი რომელი ქვეყნებია პრიორიტეტი და სად გადის თქვენი
ჩვენი ღვინო ექსპორტზე გადის მსოფლიოში ძალიან ბევრ ქვეყანაში. ეს არის როგორც ისტორიული ბაზრები, მოგახსენოთ რუსეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ბელარუსი, პოლონეთი, ასევე ახალი მნიშვნელოვანი ბაზრები გაჩნდა აზიაში, ჩინეთი, ჰონკონგი, იაპონია, რომელიც ბოლო პერიოდში კი ნამდვილად უფრო და უფრო პრიორიტეტული ხდება. კი, ყველგან მოსწონთ ჩვენი ღვინო, ჩინეთშიც ასევე და ასევე გვაქვს ესეთ პრესტიჟულ ბაზრებს უწოდებ, ისეთ ბაზრებს, სადაც რაოდენობა რა თქმა უნდა დიდი არ არის, მაგრამ საკმაოდ მნიშვნელოვანია. ბაზრებზე ყოფნა როგორც არის საფრანგეთი, ავსტრია, ღვინოს გაუწიო კონკურენცია. ნამდვილად, თუმცა საფრანგეთში გაჩნდა ეს ტენდენცია, რომ დააგემოვნონ მსოფლიოში არსებული ღვინოები და თვით საფრანგეთმა აღიარა შარშან, რომ საქართველო არის ღვინის აკვანი, ამიტომ დაინტერესებული ლიდერები მაინც ადვართ რომ მოქვეყნებში თქვა თქვენი გაყიდვების ლიდერები თუ იმ თვალსაზრისით შევხედავთ სად არის რაოდენობა გაყიდვების ყველაზე დიდი ზოგადად მასშტაბების თვალსაზრისით ყველაზე დიდი რაოდენობა იყიდება ტრადიციულ ბაზრებზე რუსეთი, უკრაინა. მაგრამ ის შემიძლია ვთქვა რომ GVS-მა ქართული ღვინო გახადა ლიდერი ბალტიის ქვეყნებში ბაზარზე, სადაც პირველები ვიყავით. თქვენ ზოგადად პირველები ვიყავით, ვინც ღვინო ექსპორტზე გაიტანეთ და საინტერესოა სწორედ GVS-ის ისტორია, როგორ დაიწყეთ? თქვენ ერთ-ერთი პირველი კომპანია ხართ, რომელიც ბოთლში დაიწყეთ ღვინის ჩამოსხმა, ხო? კი ბატონო. მოგეხსენებათ საბჭოთა კავშირის შემდეგ ძალიან რთული პერიოდი არსებობდა 80 იყო საქართველოში 90-იან წლებში, ამ დროს არ იყო ინვესტიციები და გამოჩნდნენ უცხოელი და ქართველი ინვესტორები ერთად და გადაწყვიტეს რომ ღვინოში ჩაედოთ დიდძალი ინვესტიცია. 90-იან წლებში 1993 წელს დაარსდა საბჭოთა კავშირში ყოფ როგორც აღნიშნეთ აჩინებულის ბაზაზე კომპანია GVS-ი, რომელმაც შემოიტანა ევროპული სტანდარტები და სწორედ პირველად დამოუკიდებელ საქართველოში ევროპული სტანდარტებით ჩამოასხა ღვინო ბოთლში. ევროპული სტანდარტი არის ის მეთოდები და ის ტექნიკური მაჩვენებლები, რომლებიც საჭიროა სწორად ბოთლში ღვინის ჩამოსხმის, რაც აქამდე არ არსებობდა. ეს ძალიან ტექნიკურია, ამაზე დიდხანს არ გავაგზავნებთ ცივად ბოთლში ჩამოსხმა, ასე უწოდებენ. ეს არის გაყიდვების ალბათ სავიზიტობა, რა თქმა უნდა პირველები ხართ, ვინც ბოთლში ჩამოსხმა დაიწყეთ. ნამდვილად GVS-ი არის პირველი კომპანია, რომელმაც დამოუკიდებელ საქართველოში ბოთლში ჩამოასხა ღვინო და გაიტანა ექსპორტზე. და აი თქვენი შეფასებით თქვათ რაზე დგას GVS-ის სახელი, აი ეს მთავარი ღირებულებები, რომლითაც მოხვედით აქამდე. GVS-ი გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი ისტორია აქვს, პირველი კომპანია იყო, როგორც ვახსენე, ამავდროულად ბევრი ეტაპი გამოიარა ამ კომპანიამ და მინდა აღნიშნო, რომ 2013 წლიდან იწყება ახალი ეტაპი, ახალი ისტორია GVS-ის, როდესაც სრულად შემოდის უცხოური ინვესტიცია, შეისყიდეს კომპანია GVS-ი და განხორციელდა, როგორც აღნიშნეთ, 20 მილიონ ევროზე მეტი ღირებულების ინვესტიცია, ძირითადად ვენახებში და მეღვინეობაში და აი ამ დროიდან ხდება მხოლოდ და მხოლოდ მთავარი პრიორიტეტი GVS-ის ხარისხი და პროფესიონალიზმი. ახლა მაყურებელი ხედავს ვენახებს და სწორ ქარხანას, სადაც ხდება პირველი ღვინის ჩამოსხმა. აქვე უნდა აღვნიშნოთ აუცილებლად, რომ თქვენ ძალიან მდიდარი პორტფელი გაქვთ ბრენდების და 2018 წელს საკულტო ღვინოები დაემატა. ხო აი ამ საკულტო ღვინოებზეც რო გითხრათ. საკულტო ღვინოები არის ჩვენს პორტფელში არსებული ყველაზე პრემიალური ხაზი, რომელიც 2018 წელს წარუდგინეთ პირველად ახალი 2014 წლის მოსავალი არის პირველი, ნუ გაგრძელდება რა თქმა უნდა შემდეგს. საკულტო ღვინო არის საერთოდ უწოდებენ ღვინოს, რომელიც არის ძალიან მცირე რაოდენობით განსაკუთრებულ შემთხვევებში, განსაკუთრებულ დღესასწაულებზე მიირთმევდნენ ექსკლუზიური. ამ კოლექციაში გვაქვს 3 ღვინო, აკურა, ართანა და ვარდისუბანი. აქ მთავარი არის ტერუარი, ის კონკრეტული მიკრონიადაგი, საიდანაც განსაკუთრებული ყურძენი მოკრეფა შეიძლება და შესაბამისად ამ ღვინისთვის სულ ესე საგულდაგულოდ შეირჩა უმაღლესი ხარისხის
მტევნები და დაიწურა და გაიარა რა თქმა უნდა თავისი ისტორია ძალიან მაღალ და ეს საკულტო ღვინოების კოლექცია იყო გალავახშამზე წარმოდგენილი საუბარია ალბერტინას მუზეუმში ნიკო ფიროსმანიშვილის გამოფენის შემდეგ გალავახშამზე. გალავახშამზე ერთ შესწორებას შევიდა წარვადგინეთ ასევე სუპერპრემიალური ღვინოები თამადას ხაზიდან დიდებული რეზერვი და ქვევრი და რატომ? იმიტომ თამადას ეტიკეტზე ფიროსმანის 5 თავადის кейფი არის წარმოდგენილი. ეს ისტორიული ბრენდია და როდესაც იყო ეს 100 წლის თავი ფიროსმანის გარდაცვალებიდან უდიდესი მოვლენა იყო რომ ჩვენ ფიროსმანის ნახტები გაიტანეს და გაიხსნა გამოფენა მონეს გვერდით ალბერტინას მუზეუმში. გალავახშამზე შეკრებილ საზოგადოებას ვუმასპინძლეთ თამადას ღვინოებით და ძალიან ბევრი იყო იქ როდესაც პირველად გაიგეს საერთოდ საქართველოზე ძალიან შეუყვარდა ყველას ფიროსმანი და ასევე პირველად დააგემოვნეს ქართული ღვინო კი ბატონო და გამოხმაურება იყო ძალიან კარგი ძალიან ბევრს პირადად იმ ჩემს მაგიდასთან ჯდომ სტუმრებს დიდი სურვილი გაუჩნდათ და ჩაიწერეს ყველაფერი იმის რომ ჩამოვიდნენ საქართველოში უკეთ გაიცნონ ქვეყანა გაიცნონ ქართული ღვინო იმიტომ რომ ეს არის განსხვავებული ევროპული ღვინისგან თუმცა ძალიან მაღალხარისხიანი ძალიან გემრიელი და ძალიან საინტერესო ასევე თქვენი კომპანია როგორც ვიცი გამოირჩევა ხოლმე საკმაოდ გრანდიოზული ღონისძიებებით რომელსაც მართავთ ხოლმე ყოველ წელს მედიისთვის თქვენი პარტნიორებისთვის სადაც ასევე როგორც წესი წარადგენთ ხოლმე ახალ ბრენდსაც ხოლმე აი ამ ხრივ გველოდება რაღაც სიახლეების საინტერესო კი აუცილებლად ეს ტრადიცია 2016 წელს დავნერგეთ რომ წელიწადში ერთხელ გავმართოთ წლის ღონისძიება GVS-ში თელავში ჩვენს ლამაზ ბაღში პირველი ეს იყო 40 წლის იუბილე როდესაც კომპანიას 40 წლის იუბილე შეუსრულდა შემდგომში 2017 წელს უკვე ბახუსის ზეიმი მოვაწყეთ ეს იყო წელი როდესაც ევროპამ გვაღიარა როგორც პირველი კი ბატონო როგორც პირველი ანტიკური ხანიდან მოყოლებული მწარმოებელი ღვინის ქვეყანა ამიტომ დავაკავშირეთ ბახუსი დიონისე ტრადიციები ღვინო ერთმანეთთან შარშან წარვადგინეთ საკულტო ღვინოების ახალი კოლექცია ბაროკოს თემაზე მოწყობილ წვეულებაზე რომელსაც დავარქვით ტკბობის ბაღი და წელს კი ბატონო და წელს უკვე ახალ წლევანდელ იმას აღარ ვასაიტუნ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ფიროსმანზე იქნება ისევ ფიროსმანს მიუძღვნით ამ ღონისძიებას თამადას განახლებული კოლექცია და ასევე დიდებული რეზერვი და ქვევრი იქნება ქვევრით გაუმასპინძლდებით ჩვენს სტუმრებს და ამ საკითხთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა დავუკავშირდით და თანამშრომლობთ 5 თანამედროვე ქართველ მხატვართან რომლებიც ფიროსმანის 5 თავადის кейფის თემაზე თავიანთი ხედვით შექმნიან ნახატებს რამდენიმეს დასახელება შემიძლია ან ერთს გეტყვით ერთ-ერთი იქნება ალექს გეგია რომელიც ახლა გერმანიაში მოღვაწეობს მაგრამ იმუშავებს და ჩამოვა კონკრეტულად ამ ღონისძიებისთვის სადაც გამოფენა იქნება გამართება ის რასაც აკეთებთ მადლობა მობრძანებისთვის და GVS-ი არ შეჩერდება დარწმუნებული ვარ რომ კიდევ და კიდევ გაზრდის გაყიდვებს ჩვენ სხვა თემით უნდა გავაგრძელოთ გადაცემა ჯანმრთელობა გვჭირდება ყველაზე მეტად იმისათვის რომ ღვინოც დავლიოთ თაფლიც ვჭამოთ და კარგათაც ვისეკოთ მოკლედ როგორც იცით PSP მორიგ სიახლეს გვთავაზობს დღეს სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ საინტერესო და მნიშვნელოვან ახალ პროდუქტზე კრიტიკული დაავადების დაზღვევაზე იმისათვის რომ გავიგოთ რა პროდუქტია რით არის განსხვავებული მე მინდა სტუდიაში მოვიწევ PSP-ს დაზღვევის გენერალური დირექტორი ქალბატონი სოფიო ლებანიძე რომელიც უფრო კონკრეტულად გაგვარკვევს თუ რას გვთავაზობს ამჯერად გამარჯობა მადლობა მობრძანებისათვის დიდი მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას და ნანიკომ ისაუბრა მაგრამ თქვენ უფრო დეტალურად გინდათ რომ მოგვიყვეთ ამ პროდუქციის შესახებ ზოგადად რას მოიცავს ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთი სიახლე რასაც თავაზობს PSP დაზღვევა ეს არის კრიტიკული დაავადების დაზღვევა ხარ როგორც იცით ჯანმრთელობის დაზღვევა ზოგადად რაც უფრო მეტი დრო გადის უფრო და უფრო მეტად პოპულარული ხდება ეს არის სამედიცინო საჭიროებები მაგრამ ზოგადად ჯანდაცვის სფეროში ჩვენ ვიცით ასეთი ტერმინი რომელიც არის კატასტროფული რისკი
კატასტროფული რისკი, რა თქმა უნდა, დგება ისეთი დაავადების დადგომის შემთხვევაში, როგორიც არის მძიმე ლეტალობის, ასე ვთქვათ, მახასიათებელი, ან რომელიც დაკავშირებულია მკურნალობის მაღალ დანახარჯებთან. სისტემური დაავადებები, რომელიც მუდმივად ითხოვს მაგალითად მკურნალობას. ეს ამ შემთხვევაში არის უკვე ქრონიკული დაავადებები. ჩვენ ვსაუბრობთ იმ შემთხვევებზე, როდესაც არის მაგალითად ონკოლოგიური პათოლოგია, მაგალითად არის გულის მიოკარდიუმის ინფარქტი, რაც პოპულარულ ენაზე გულის ინფარქტს ვეძახით და ეს არის ასევე ინსულტი. ზოგადად კრიტიკული დაავადების დაზღვევის ნაწილი მსოფლიოში უკვე ძალიან მნიშვნელოვნად ვითარდება და ძალიან საინტერესოა, რომ ეს პროდუქტი უკვე ხელმისაწვდომია ქართული ბაზრისთვის და PSP დაზღვევას თავაზობს ამ სიახლეს მომხმარებლებს. კრიტიკული დაავადების დაზღვევა ნიშნავს სამი ყველაზე ხშირად გავრცელებული დაავადებისაგან დაცვას და დაზღვევას. ეს არის ინფარქტი, ინსულტი და ონკოლოგია. ეს არის პროდუქტი, რომელიც ხელმისაწვდომია ყველასთვის, ანუ საცალო გაყიდვისთვის, კორპორატიული გაყიდვისთვის და რაც ყველაზე მთავარია, რადგან ჩვენ ამ პროდუქტით მოსახლეობას ვთავაზობთ მაღალი დანახარჯებისაგან დაცვას და დაზღვევას, ეს არის რა თქმა უნდა მომხმარებელზე ორიენტირებული და ხელმისაწვდომი. აი მაგალითად მე დავეზღვი ახლა კრიტიკული დაავადებისთვის და თუ შესაძლებელია რომ რაღაც ერთჩვენიერ დღეს მე განმივთარდეს ინფარქტი და ამ დროს თქვენ მე თავიდან ბოლომდე მინაზღაურებთ ყველაფერს. მარტივად რომ აუხსნათ მომხმარებელს. რა არის მნიშვნელოვანი და რითი განსხვავდება ეს პროდუქტი სტანდარტული სადაზღვევო პროდუქტებისაგან? პირველი, რას ნიშნავს ეს? ამას გააჩნია მაღალი ლიმიტი. თვითონ მომხმარებელს შეუძლია აირჩიოს ლიმიტი, რომელიც არის 20,000 და მეტი. შეიძლება იყოს ეს ლიმიტი 100,000 ლარი. ეს არის რა თქმა უნდა იმაზე დამოკიდებული თუ რა არჩევანს აკეთებს თავად მომხმარებელი და რა არის განსხვავებული მნიშვნელოვნად. ანუ იმ შემთხვევაში შეგაკითხებთ, ისე 100,000 ლარი შეიძლება 100,000-იც კი შეიძლება იყოს. განაზღაურდეს იმ შემთხვევაში თუ ამ სამი დაავადებიდან რომელიმე მოსარგებლეს დაემართა. კი ბატონო. და ყველაზე მნიშვნელოვანი მეორე განმასხვავებელი ეს არის ის, რომ სტანდარტული დაზღვევა ყოველთვის ფარავს სამედიცინო ხარჯებს. კრიტიკული დაავადების დაზღვევა ნიშნავს, რომ მაგალითად თუ მომხმარებელს მიოკარდიუმის ინფარქტი დაემართა და დარწმუნებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის გადარჩა, ის სადაზღვევო ანაზღაურებას აიღებს და მას შეუძლია ეს თანხა განკარგოს მისი შეხედულებისამებრ, წავიდეს დასასვენებლად, იყოს ავტომანქანა და ასე შემდეგ. თუნდაც ანუ როგორც წესი არ იყო ადამიანი თავისუფალი, ეს რაღაცა კი ბატონო. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი განმასხვავებელი. ანუ რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ მას არ შეუძლია სამედიცინო საჭიროებისათვის გამოიყენოს, მაგრამ ასევე შეუძლია სხვა პირადი საჭიროებისთვისაც გამოიყენოს. კი ბატონოში პაციენტს რომ მან განკარგოს ეს თანხა როგორც მას უნდა. კი ბატონო. იმ შემთხვევაში მას ასევე შესაძლებლობა აქვს თქვათ ეს თანხა განკარგოს მისი ოჯახის წევრებისათვის. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ მიმართული იმაზე, რომ მხოლოდ მოსარგებლე იყენებს ამ ასე ვთქვათ სადაზღვეო ლიმიტს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ეს პროდუქტი შევქმნით ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთობლივად, რაც არის Swiss-re, ეს არის ძალიან მაღალ რეიტინგული A-კლასის ტიპის გადამზღვევი და მსხვერპელი ორგანიზაცია, რომელიც რა თქმა უნდა მომხმარებელს კიდევ დამატებითი, ასე ვთქვათ, ფინანსური რისკების გარანტიას აძლევს. თუმცა ახლა დავკვირდე, მოდის ასევე ნანიკო კითხვები და კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, კონკრეტულად რა შემთხვევები იფარება და რა ლიმიტით. ვინც ახლა შემოგვიერთდა თუნდაც. PSP დაზღვევას თავაზობს მომხმარებელს კრიტიკული დაავადების დაზღვევას, რომელიც ითვალისწინებს სამ ყველაზე ხშირ გავრცელებულ დაავადებას. ჩვენ ორიენტირებულები ვიყავით ამაზე. ზოგადად არსებობს 11-15 კრიტიკული დაავადების ჩამონათვალი, მაგრამ ჩვენ მივდექით ამას პრაქტიკული თვალსაზრისით და შევარჩიეთ ის დაავადებები, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში ყველაზე მეტად გავრცელებულია. ესენია? და ესენი არის ინფარქტი, ინსულტი და ონკოლოგია. და რაც თავარია, თქვენ თქვით რომ ეს ითვალისწინებს საოჯახო პაკეტი ითვალისწინებს. შესაძლებელია თუ არა ინდივიდუალურად ადამიანი დაეზღოს მხოლოდ კრიტიკულზე და სად უნდა მოხდეს ამ ყველაფრის გაფორმება და შეძენა პაკეტის? პირველი, ხელმისაწვდომია როგორც კორპორატიული ორგანიზაციებისთვის, ასევე ინდივიდუალურად შეუძლია ნებისმიერ მოსახლეს რომ შეიძინოს, შეუძლია თავისთვის და ოჯახისთვის, საოჯახო პროდუქტი გულისხმობს ოჯახის წევრებს, რომლებსაც გააჩნიათ შვილი 18 წლამდე, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ეს არის ოჯახი, სადაც ერთი შვილი მაგალითად 18 წლამდეა და მეორე შვილი 18 ზემოთ არის, ამ შემთხვევაში ეს იქნება უკვე განსხვავებული პროდუქტი, მაგრამ რა თქმა უნდა, ესეც ხელმისაწვდომია.
ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და მართლა მნიშვნელოვანია საზოგადოებისათვის რომ იყვნენ ინფორმირებულები რა შემთხვევაში რა ანაზღაურდება და როგორ ძალიან საინტერესო ახალ ინიციატივაზე ვსაუბრობდით PSP-სგან და ახლა ისევ სამედიცინო თემით ვაგრძელებთ გადაცემას პროსტატის კიბო რომელიც კიბოებს შორის მესამე ადგილზეა და ძალიან ხშირად ძალიან ცუდი შედეგი ფთავრდება თუმცა ადრეულ ასაკში სრულიად შესაძლებელია მისი განკურვა პროსტატის კიბო და მისი მკურნალობის გზები და ოპერაციის შემდგომი რეაბილიტაცია იქნება ჩვენი საუბრის მთავარი თემა და უროლოგი გიორგი ხვადაგიანი არის ჩვენთან ერთად სტუმრად რომელსაც ვთხოვთ რომ სტუდიაში შემოგვზადეს მან დაამთავრა თბილისის სამედიცინო უნივერსიტეტი 11 წლიანი სამუშაო გამოცდილება მიღებული აქვს თურქეთში, საფრანგეთში, გერმანიასა და საქართველოში გიორგი ხვადაგიანი დღეს რეგიონულ ჰოსპიტალში უროლოგიურ სამსახურს ხელმძღვანელობს მოგესალმებით ძალიან გამოგვივიდა მაგრამ და პირველ რიგში რომ სკრინინგით დავიწყოთ საუბარი რომ აი ვიცით რომ ესეთი გავრცელებული დაავადებაა სამწუხაროდ და სკრინინგზე რო გითხრათ როგორ უნდა დავიცვათ თავი ანუ როგორც ყველა სკრინინგი გულისხმობს რომ როდესაც არ არის არანაირი ჩივილი არანაირი სიმპტომი გარკვეული ასაკის შემდეგ ამ შემთხვევაში აი ეს არის დაახლოებით 50 წელი ყველა მამაკაცი უნდა მივიდეს უფასოდ გვაქვს უფასო სახელმწიფო დაფინანსებით უნდა მივიდეს და გაიკეთოს სკრინინგი რადგან პროსტატის კიბოსთვის ერთი ცუდი თვისება არის როგორც ვიზახით ხოლმე რომ თუ ჩივილები წამოვიდა უკვე სტადირება არის საკმაოდ მაღალი თუმცა ჩვენ შიშარა ხალხი ვარ და მეტნაკლებად ეს კულტურა უკვე გვაქვს მაგრამ მაინც არ დავდივართ ვაი და აღმოგვაჩნდა კიბო კეთდება ოპერაცია და შემდეგ არის ალბათ პერიოდი რომელიც ყველაზე რთული არის კაცისთვის ხომ ანუ დავიწყოთ იქიდან რომ ზუსტად ამისთვის არის სკრინინგი საჭირო რომ ისე სტადიაზე აღმოვაჩინოთ როდესაც ოპერაციის გაკეთებას აზრი აქვს და გითხავთ რა შუალებდებთ რა სიხშირით უნდა გადაამოწმოს თქვა პაციენტმა წელიწადში ერთხელ ეს დამოკიდებული აბსოლუტურად პირველი სკრინინგის შედეგზე ანუ თუ რაღაცა ეჭვარი წელიწადში ერთხელ თუ არა და ასაკის მიხედვით შეიძლება საბედნიეროდ თუ დროზე აღმოვაჩინეთ აბსოლუტური განკურნებაა შესაძლებელი თუმცა ოპერაციის შემდგომ არის გართულების მიმართულება შარდის შეუკავებლობა რაც ხშირად პრობლემურია ხოლმე აი ამ კუთხით რა სიახლეებია თქვენ კლინიკაში ანუ ოპერაციის შემდგომ საბედნიეროდ ხშირად არ არის შარდის შეუკავებლობა გართულება თუმცა ვისთანაც არის გასაგებია ძალიან ცუდი გართულება იმიტომ რომ რეალურად ყოველდღიურ ცხოვრებაში ხელს უშლის პრობლემა იყო საქართველოში რომ ანუ ამას შემდგომ თუ დგებოდა შარდის შეუკავებლობა რეალურად არსად არაფერი არ კეთებოდა იყო ერთეული მცდელობები მაგრამ ესე რუტინულად არაფერი დახმარება ამ ხალხისთვის არ იყო ახლა გვაქვს უსაშუალება ჩვენთან ჩვენი ფრანგი მეგობრების დახმარებით ვიწყებთ უკვე დავიწყეთ ერთი უკვე გაკეთებული არის ოპერაციებს რომ სპეციალური ხელოვნური აპარატის ჩაკერება ხდება რომლის მეშვეობითაც ეს შეუკავებლობის პრობლემა უნდა აღადგინოს. ყველა ოპერაცია კეთდება ამ დამხმარე ხელსაწყოთი რომ შემდეგ პაციენტს არ ქონდეს შეუკავებლობა. ეს არის, ანუ ჯერ პროსტატა მოცილდება, უნდა გავიდეს რაღაც პერიოდი, ეს არის რომ ერთი წელი მაინც უნდა იყოს გასული, იმიტომ რომ ეს წელი შეიძლება ეს თავისით აღდგეს. თუ ერთი წლის შემდგომაც არ არის გასული, მე უკვე ხდება ამ მოწყობილობის ჩაგერება. საერთოდ რა სიცოცხლეები ახლავს პოსტ-ოპერაციულ რეაბილიტაციის პერიოდს, გარდა ვთქვათ იმისა, რაზე ჩვენ ვისაუბრეთ. საბედნიეროდ რაც ენდოსკოპიური ლაპარასკოპიული მეთოდი შემოვიდა, პოსტ-ოპერაციული პერიოდის გართულებები ძალიან შემცირდა რეალურად. ანუ ტკივილი ოპერაციის შემდგომი სისხლის დანაკარგის რაოდენობა ხო შემცირებული არის, ამიტომ თუ რაღაც განსაკუთრებულ სირთულეებთან არ ქონდა ოპერაციის დროს საქმე, რეალურად 2 მაქსიმუმ 3 დღეში პაციენტი მიდის სახში ყოველდღიური გარდა. ბატონო გიორგი, მოიმატა თუ არა მომართვიანობამ, რაც აი თქვათ ადამიანების კლინიკს იკეთებენ, განვითარდა მედიცინა, ანუ სტატისტიკა როგორია მოიმატა პროსტატის კიბომ ჩვენთან საქართველოში? პროსტატის კიბოს ყველა დიდი მატება იყო, როდესაც დაიწყო სკრინინგი. გამოვლენა იყო ალბათ ძალიან დიდი მატება, ხო? შესაბამისად. თუმცა გასაკვირი ის არის, რომ მთელ სოფლიოში რაღაც პერიოდი მიდიოდა დებატები, რომ ეს სკრინინგი საერთოდ რამეს ცვლის თუ არა. იმდენადაც კი რომ ამერიკაში რაღაც პერიოდი შეაჩერეს, მაგრამ
ნახეს კვეთრი ისევ გავრცობილი სიმსივნეებით მიდიოდნენ პაციენტები და ეხლა კვლავ საკიდან უნდა გაიკეთონ სკრინინგი 50 წელია სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა ასაკი არის მაგრამ 50 წელი არის ესე მეტნაკლებად მიღებული თქვენ ახსენეთ რომ შესაძლოა რომ სიმპტომების გარეშე თქვა დაიწყოს ხო რაღაცა პირველი ეტაპი და როგორც წესი უსიმპტომოდ მიმდინარეობს და სიმპტომების შემთხვევაში რა შეიძლება ეს იყოს სიმპტომები ეხლა პროსტატის სიმსივნესთან დაკავშირებული რო აფიქრებიოს მამაკაც არის თქვათ მოშარდის გაძნელება ან სისხლიანი შარდი თუმცა ეს ორივე უკვე საკმაოდ გავრცელებულ ხო იმიტომ რომ რეალურად ეს სიმსივნე როგორც ეს იწყება კონკრეტულად გამოხატული სიმპტომებია რა თქმა უნდა კი ანუ სიმსივნე როგორც ეს იწყება პერიფერიიდან და როდესაც პერიფერიაზე საერთოდ არანაირი შიუს არ იწვევს და ის სანამ ცენტრამდე არ გადმოვა მანამდე არ არის და ამიტომ მოგვიანებით არის ჩივილი თუმცა ჩემს გარშემო რასაც ვუყურებ ადამიანი ვისაც დაუდგინეს ეს დიაგნოზი ძალიან დროული ქირურგიული ჩარევის შემდეგ ისინი განიკურნენ ანუ რემისია უკვე იმდენად დიდია რომ პროსტატის კიბო აღარ არის განაჩენი ხო თუ კი დროულად მოხდა მკურნალობის ჩატარების შემთხვევაში, მაგალითად ოპერაციის დროს, საკმაოდ დიდი არის იმის შანსი, რომ რეალურად განკურნებაზე იყოს საუბარი. რა თქმა უნდა, ის მთელი ცხოვრება კონტროლზე უნდა იყოს, მაგრამ ძალიან მაღალი არის პროცენტი, რომ ოპერაციის გარდა სხვა აღარაფერი აღარ დაჭერდეს. თუმცა მამაჩემ 10 წლის წინ გაიკეთა ოპერაცია, მუდმივად ამოწმებს ის ანალიზს და უკვე 10 წლის შემდეგ მისმა ქირურგმა ექიმმა უთხრა, რომ შენ თავისუფალი ხარ. ანუ ესეთებიც ხდება. ესეთებიც ხდება 80 წლის არის. მაგრამ მაინც ხანდახან გადააგვეს. კი, არა, ასაკი ძალიან მნიშვნელოვანია. არ შეეშინდის მაყურებელს, იმიტომ რომ ეს არ არის განაჩენი, ეს რეალურად განკურნებადია. კი, ასაკი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თქვათ შეიძლება 50 წლის ასაკში გაუკეთეს ოპერაცია და მაგ შემთხვევაში ძალიან ბევრი წელი არის კონტროლი. თუ 80 წლის ასაკში უკვე ანუ ანალიზი აიღეს და ისე ნორმაში არის შანსი იმისა რომ რაღაცა კიდევ გაჩნდეს არის მიზერული. ძალიან დიდი მადლობა წარმატება უნდა უსურვოთ სტუმარს და დავასრულოთ, თორე ვეღარ მოვასწრებთ და მადლობაზობს სახელმწიფო. და უფასო სკრინინგს თავაზობს 50 წლის ზემოთ ყველა მამაკაცს აქვს საშუალება რომ უფასოდ ეს გამოკლება გაიკეთოს. მადლობა და ნახვამდის. ჩვენ თავაზობთ ხვალაც გვიყუროთ ნახვამდის.